იხარიან. ძალიან მიხარია, ზოგადად ძალიან საინტერესო და მგონია რომ მნიშვნელოვანი წამოწყებაა, რაც ქალბატონმა მაკამ შემოგთავაზა და მე პირადად სიამოვნებით ჩავერთე ამ პროცესში და თავისთავად ძალიან მიხარია რომ ამ აუდიტორიაში ხედავ ადამიანს, რომელიც სპექტაკლზე, რომელზეც ჩვენ უნდა ვისაუბროთ, მე მგონი ჩემზე მეჯერა აქ ნანახი. თემოს გულის 18 ხო, აი ხედავ და მგონი გავიდა სულ 19-ჯერ, მაგრამ მაინც. ხო, არა, რა თქმა უნდა ვხუმრობ. თავისთავად შექსპირი ნებისმიერი რეჟისორის შემოქმედებაში არის უმნიშვნელოვანესი, ალბათ და ქართველი რეჟისორებისთვის ერთ-ერთი უსაყვარლესი ავტორია. პირადად მე მინდა შემოქმედებითი თვალსაზრისით სამ ნაწარმოებთან მქონდა შეხება. ამ შემთხვევაში ორთან როგორც მსახიობს და ჯერჯერობით ერთი სპექტაკლი მაქვს დადგმული და რაღაცნაირად ვეცდები პატარა შესავალივით მოყვე ჯერ სამსახიობო გამოცდილებიდან გამომდინარე და შემდეგ გადავიდეთ უშუალოდ სპექტაკლზე და პიესაზე აურზაური არაფრის გამო. პირველი შეხება ეს იყო აც გარდაცვლილმა რეჟისორმა გოგი თოდაძემ. მარჯანიშვილის თეატრში დადგა სპექტაკლი ფოლსტაფი, სადაც პატარა ეპიზოდს ვთამაშობდი. რალფ ობი ერქვა, ასეთი იყო ესეთ პატარა ეპიზოდი. მან ძალიან მნიშვნელოვანი რამ მოხდა, რომელიც შემდეგ და შემდეგ გავაცნობიერე. ეს ერთგვარად შეიძლება იყო ინსცენირების შეცდომა, შეიძლება იყო რაღაც სურვილი ერთად თავმოყრილიყო ფოლსტაფის ეპიზოდები. თქვენ მოგეხსენებათ ალბათ, რომ ეს პერსონაჟი შექსპირის რამოდენიმე პიესაშია გაბნეული. ეს არის უინძორელი მხიარული ქალები და ჰენრი მეოთხის რამოდენიმე ნაწილი. და მოხდა ისე, რომ ინსცენირებაში ეს კეთდებოდა, ეს სპექტაკლი გივი ბერიკაშვილის საბენეფისოდ და ფოლსტაფის პერსონაჟის სცენები თავმოყრილი იყო სწორედ ამ პიესებიდან, იყო ასე ვთქვათ გადაბმული ეს ყველაფერი და აქ მოხდა ერთი ასეთი რამ, რაც მგონია რომ მომავალშიც სხვა რეჟისორებმაც უნდა გავითვალისწინოთ. თვითონ უილიამ შექსპირი კარგად მოგეხსენებათ, რომ გახლდათ მსახიობი ყველაფერს სიკეთესთან ერთად და მან ზუსტად იცოდა მსახიობის სცენაზე ყოფნის აი რესურსი, თუ შეიძლება ასე ითქვას. და თუ დააკვირდებით მის პიესებს, ყველა უმნიშვნელოვანესი სცენის შემდგომ ნებისმიერი პერსონაჟი, მთავარი გმირი ისვენებს რაღაც პატარა პერიოდი იმის გამო, რომ არტისტულ ძალებს შექსპირის თვალთახედვით აღემატებოდა და უშუალოდ მონაცვლეობა რო არ ყოფილიყო სცენების, მას გაექაჩა, თუ შეიძლება ასე ითქვა ჟარგონით, ყველაფერი. და აი აქ მოხდა ძირითადი შეცდომა იმ ინსცენირებაში სპექტაკლის, რომ პრაქტიკულად გივი ბერიკაშვილი სცენიდან არ გადიოდა, გადაბმული იყო ფოლსტაფის სცენები ერთმანეთზე და ამან ანუ რესურსი არ დატოვა იმისა, რომ ამოესულდა თუნდაც მსახიობებს. და სამწუხაროდ აი ეს კომპილაცია ესეთი წარმატებული ვერ იყო. მეორე შეხვედრა შექსპირთან, ეს იყო უკვე ქალბატონმა ლილიო სელიანმა დადგა ჰამლეტი თეატრალურ სარდაფში. ეს სპექტაკლი გავიდა სულ ერთხელ და მისი ინიციატივით შემდგომ აღარ გაგრძელდა სპექტაკლის ჩვენება, თუმცა ძალიან გულდასაწყვეტია ბევრი მიმართულებით,
გარდა იმისა, რომ ქალბატონ ლილი სპექტაკლებით თანამედროვე მაყურებელი არ არის განებივრებული და ეს იყო 1999 წელი და პრაქტიკულად აი ამ თაობაში იქნებოდა ერთადერთი სპექტაკლი, რომელსაც ნახავდა მაყურებელი, იყო იურა გეგეშიძის სრულიად ფანტასტიკური სივრცე შექმნილი თეატრალურ სარდაფში რუსთაველზე და სრულიად ფანტასტიკური კოსტუმები. თქვენი მონამორჩილი მაშინ ძველ საუკუნეში ვარტისტობდი და ვთამაშობდი ლაერტს, მაგრამ ნუ მოხდა ისე, რომ ეს სპექტაკლი არ შედგა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან გულდასაწყვეტია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო მესიჯი იყო როგორც რეჟისორისგან, ისე მაი კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, მხატვრული გადაწყვეტა ჰამლეტის იყო სრულიად უჩვეულო და ორიგინალური. ახლა რაც შეეხება უშუალოდ სპექტაკლს აურზაური არაფრის გამო, ეს პიესა ალბათ არის იმ გამონაკლის პიესათა შორის თვითონ უილიამ შექსპირის, რომლის დაწერის თარიღი მეტნაკლებად არის ცნობილი, ესეთი ბიოგრაფიული სიზუსტით, თუ შეიძლება ასე ითქვას. რადგან თქვენ მოგეხსენებათ, რომ გლობუსი აქვეყნებდა ყოველწლიურ რეპერტუარს და აქედან გამომდინარე 1598 წლის სარეპერტუარო ნუსხაში ეს პიესა არ არის შეტანილი, ხოლო 1599 წლის თებერვალში ეს თეატრი დატოვა მსახიობმა კემპმა, რომლისთვისაც დაიწერა შინდის როლი აურზაური არაფრის გამოში და ის იყო ამ როლის პირველი შემსრულებელი, ესეც ცნობილია. აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ პიესა აურზაური არაფრის გამო დაწერილია 1598 წლის ნოემბერი-დეკემბერი, 1599 წლის მაქსიმუმ იანვარში და შემდეგ უკვე იყო გათამაშებული და უკვე თებერვალში კემპი ტოვებს გლობუსს. აქედან გამომდინარე აბსოლუტური სიზუსტით არის მოცემული თარიღი, თუმცა შექსპირის ცოდნელი ვარაუდობენ, რომ პიესა არის ადრე და ჩვენამდე მოუღწეველი პიესის გადამუშავებული ვერსია, არის ვარიანტი იმისა, რომ იმ პიესას რომ მოეღწია, იქნებოდა უფრო კონკრეტული ერთი თემა, მაგალითად ბენედიქტისა და ბეატრიჩეს თემა და უფრო მეტად გაშლილი, თუმცა არის მეორე ვერსია და ძალიან მნიშვნელოვანი ვერსია ის, რომ შექსპირმა ამ პიესაში პრაქტიკულად მოსინჯა შემდგომი პიესების რაღაც ჩანახატები. მაგალითისთვის, სწორედ ბენედიქტისა და ბეატრიჩეს ხაზი მან უკვე ცალკე პიესად აქცია და ჭიროვლის მორჯულება შექმნა. იქ დონ ხუანის ხაზი განავითარა და უკვე ტრაგედიების პერიოდში ეს პიესა ეკუთვნის პირველ ნაწილს მის შემოქმედების, ასე ვთქვათ, შექსპიროლოგები ოპტიმისტურ პერიოდს რომ ეძახიან, სადაც ძირითადად ქრონიკებს და კომედიებს წერდა უილიამ შექსპირი და აი ოტელოში იაგოს ხაზი ზორეთ დონ ხუანიდან იყო წამოწებული და ჰეროსა და კლავდიოს ეპიზოდი შემდეგ უფრო მეტად განვითარდა რომელ და ჯულიეტაში და უფრო სხვა ფორმა მიიღო. არის ესეთი მოსაზრება, შეიძლება ამას დაეთანხმო, შეიძლება არ დაეთანხმო, მაგრამ ფაქტია, რომ ასეთი რამ არსებობდა. რა შეეხება ჩვენ სპექტაკლს, ჩვენ რო გითხრათ, რომ დიდი წინამორბედები ყავდა, ნამდვილად არა, იმიტომ რომ ქართულ თეატრში 40-იანი წლების შემდეგ, იმიტომ რომ მანამდე 10-იან 20-იან წლებში ძალიან ხშირი იყო ამ პიესის დადგმა, იყო თარგმანებიც ძალიან ხშირი, სხვათა შორის ძალიან საინტერესო
სათაურები ქონდა სხვადასხვა თარგმანს, აი მე ჩავიწერე და გეტყვით, აი მაგალითად იყო ასეთი: დიდი ამბავი ტყუილ უბრალოდ, ასე ერქვა ნიკო დადიანის თარგმანის ვერსიას, რომელიც იდგმებოდა 19 საუკუნის ბოლო პერიოდის ქართულ თეატრში და 10-იან წლებში. ასევე იყო ტყუილ უბრალოდ ვაი ვაგლახი, აი ესეთი თარგმანით და ასეთი ვერსიით, ხოლო ის ვერსია, რომელიც ჩვენ გვაქვს და ძირითადად რომელიც დადგმულა, ეს არის გივი გაჩეჩილაძის თარგმანი, რომელმაც ასევე დაარქვა ქართულად აურზაური არაფრის გამო. და 1962 წელს მარჯანიშვილის თეატრში დაიდგა ეს სპექტაკლი თბილისის თეატრებიდან, ალბათ ერთადერთი იყო ეს სპექტაკლი ამ პიესის მიხედვით დადგმული, რომელშიც თავარ გმირებს, ბენედიქტს და ბეატრიჩეს, თამაშობდნენ ოთარ მეღვინეთ ხუცესი და მედეა ჯაფარიძე, და ამავე სპექტაკლში შინდის როლს ასრულებდა აკაკი კვანტალიანი. სპექტაკლი დადგა ლილი იოსელიანმა, სპექტაკლს თვითონ ქალბატონი ლილის მონაყოლით, გეუბნებით და არა თეატრონდეთა შეფასებით სპექტაკლი ვერ შედგა. ანუ მას რა იდეაც იყო ჩადებული ამ სპექტაკლში, ის ვერ განხორციელდა, თუმცა ძალიან მნიშვნელოვნად აღიარებდნენ და აღნიშნავდნენ აკაკი კვანტალიანისა და კოტე თოლორაიას დუეტს, ანუ შინდისა და კვერთხის სცენებს, რომელიც იყო ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ამ წარმოდგენაში. ამის შემდგომ ქართულ თეატრში აურზაური არ დადგმულა, და აი 2016 წელს მოხდა ისე, რომ ორგან, ანუ ჩემთან, ჩვენ დავდგით ეს და დაიდგა ვასო ჩიგოგიძესთან ოზურგეთის თეატრში. მე სამწუხაროდ არ მაქვს სპექტაკლი ნანახი და ვერ გეტყვით ამ წარმოდგენის შესახებ. დანარჩენი მე თვითონ არ მახსენდება, შეიძლება თეატრწოდნებმა უფრო მეტად იცოდნენ, მაგრამ აი ესეთი კულევა, როდესაც სანამ დავდგამდით სპექტაკლს, მოვიძიე, მხოლოდ ქალბატონ ლილის დადგმული სპექტაკლი ამოგვიტივდი და 1962 წელს მარჯანიშვილის თეატრში. მე მგონია, რომ თვითონ სპექტაკლი პიესიდან გამომდინარე ჩვენ ჩავიფიქრეთ როგორც ახალგაზრდების აი უპერსპექტივობა, უფრო ეს ეს გვინდოდა გვეჩვენებინა, რომ მათი ნიჭიერება, გარეგნული თუ შინაგანი სილამაზე, სიყვარულის უნარი თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, როგორ ფუჭად იხარჯება, იმიტომ რომ მათ აქვთ რაღაცა ერთგვარი უპერსპექტივობის განცდა და პრინციპულად გვინდოდა, რომ ძალიან ბევრი რამ მომხდარიყო სცენაზე, რომ დადასტურებულიყო ის, რომ მათ გარდა გარეგნული მშვენიერებისა, და მე მგონია, რომ არ მყავს გარეგნულად ცუდი მსახიობები მოზარდმაყურებელთა თეატრში და მითუმეტეს ამ წარმოდგენაში შეკრებილი ახალგაზრდა ძალიან სიმპათიური გოგობიჭები, რომ მათ რაღაც აი არა აქვთ გასახანი თითქოს, არა აქვთ განვითარების საშუალება თითქოს და დროს ხარჯავენ, აი რაღაც მათი ენერგია იხარჯება, მოკლედ ისე, რომ პერსპექტივას ვერ ხედავენ. შეიძლება იყო ერთგვარი ნიჰილისტური ეს ყველაფერი, თუმცა მე მაგ შეხვედრების სტუდენტებთან რაღაცა განწყობები, რაც ძალიან არ მხიბლავს ეს განწყობები, თუმცა ნუ ვერ გავექცევით იმას, რაც რეალურად არის. ამას გარდა მან ძალიან საინტერესო შემოქმედებითი გუნდი შეიკრიბა, სადაც ჯგუფს გულისხმობ ბატონ ლონგუმუროსიძე, ზურაგაგლოშვილი და უპირველეს ყოვლისა გია მარღანია, რომელსაც სიამოვნებით აღვიქვამ მე ამ სპექტაკლის თანადამდგმელადაც კი, იმიტომ რომ ქორეოგრაფის
ჩართულობა არის იმდენად მნიშვნელოვანი ამ სპექტაკლში, რომ რა ვიცი, პრაქტიკულად ყველაზე დიდი, თუ შეიძლება ასე ითქვას. მე მიხარია, რომ სპექტაკლს ჰქონდა წარმატება არამარტო საქართველოში, არამედ საზღვრებს გარეთ. ჩვენ ჰქონდა სამი საერთაშორისო გასტროლი და ესა ფესტივალი და ერთი საერთაშორისო გასტროლი, გარდა ადგილობრივი რეგიონალური ფესტივალებისა და გასტროლებისა, და არამარტო ქართულმა თეატროდნეობამ, იგივე ქალბატონმა მაკამ, ლაშა ჩხარტიშვილმა, მერი გურგენიძემ, ნათელა არბელაძემ, ძალიან ბევრმა თეატროდნემ ამ სპექტაკლს მიუძღვნა წერილი, რაც ძალიან გვახარებს, და იქ ძალიან მიხარია, რომ იყო ზუსტად დანახული ის, რაზეც ჩვენ ვიმუშავეთ, რაზეც ჩვენ ვიფიქრეთ, და კიდევ უფრო სასიხარულო იყო უკვე შარშან, ჩვენ ვიყავით უნგრეთის ქალაქ გიულაში, სადაც იმართება უკვე დაახლოებით 3 ათეული წელია ტრადიციული ფესტივალი შექსპირის პიესების, და ამ ფესტივალში მონაწილეობდა ჩვენამდე ბატონი რობერტ სტურუა და ბატონი დათო დოიაშვილი თავისი სპექტაკლებით, რობერტ სტურუა ჰამლეტით და დოიაშვილი მონაწილეობდა მაკბეტით, და ასევე ზაფხულის ღამის სიზმრით ოღონდ დადგმულით ბუდაპეშტში, ანუ ორჯერ მიიღო მან მონაწილეობა ამ ფესტივალში. ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალია, და იქ უკვე უნგრელმა თეატროდნემ საკმაოდ ვრცელი წერილი მიუძღვნა სპექტაკლს, და ამ გამოხმაურების შემდეგ პრაქტიკულად 3-4 ფესტივალიდან მოვიდა მოწვევა, და ამ კორონიზაციის ეპოქაში, ჩვენ ამას მოახერხებ თუ არა ჯერ არ ვიცით, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ამბავი მოხდა. აქ აი მე მინდა პატარა ამონარიდი დაკითხოთ მერი გურგენიძის წერილიდან, სადაც აი ჩვენი ყოველი ჩვენგანის სამყაროა, სცენაზე მდგარის თუ დარბაზში ჯდომის, ეს ის სამყაროს ნაწილია, სადაც თავისუფალია ადამიანი თავის ფანტაზიებში, ილუზიებში, სადაც ოცნებების შემქმნელნიც და დამღუპელნიც თავად არიან, სადაც გამომგონებლობას, ფანტაზიებს არ უჩანს ბოლო, სადაც სიძვრებიც ხანდახან უხამსია, ფერზე მდგარი მედუზების სახით, სადაც კიბე შეიძლება იყოს საქანელაც, ნავიც, კაც, კლდეც, თვითმფრინავიც და 1000 სხვა რამ, რასაც ადამიანის გონება გასწუდება. ხოლო სპექტაკლის გონება მრავალი ფანტაზიითა და სახით ყოფილა სავსე, კიბე ამ ცხოვრების ელემენტიცა, თავისი მკაცრი და სასტიკი რეალობით თითქოს გამოგვიძება, გახსენება თუ შეხსენება ცხოვრების რეალურობის თუ რეალური ცხოვრების არსებობისა. ძალიან მადლიერი ვარ მე ზოგადად თეატრალური კრიტიკის, როგორც დადებით, ისე უარყოფით კონტექსტში, იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი შემოლაწუნებაც, როგორც კარგი, ისე ცუდი გაგებით, და უმნიშვნელოვანესია ოდნავ გონიერი შემოქმედისთვის ნებისმიერი განსხვავებული აზრი მომავალი პერსპექტივისთვის. მინდა გითხრათ ასევე, რომ სპექტაკლშიც ეს ტრადიციულად ეტყობა, ძალიან სწორად არის მოძებნილი პერსონაჟი, შინდის როლს გულისხმობ, და ეტყობა, რომ ის სპეციალურად არტისტისთვის დაწერა უილიამ შექსპირმა, და როგორც ტრადიციულად ამ სპექტაკლშიც შინდის როლის შემსრულებელი იყო ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, ამ როლს ასრულებდა და ასრულებს დავით ხახიძე, და მაშინ თეატრალურ საზოგადოების ჟიურიმ მას საუკეთესო ეპიზოდის პრემიაც კი მიანიჭა სწორედ ამ როლში. თვითონ სპექტაკლში მე დასაწყისისთვის და ამან შექმნა ერთგვარი ფორმაც, გამოვიყენე ფრაგმენტი გიბსონის ცნობილი პიესიდან „მსახიობთა ძახილი“. ეს პიესა ქალბატონმა მანანა ანთაძემ თარგმნა და
არსებობს ქართულ ენაზე და იქ თვითონ გიბსონთან ამ პიესაში უილი, ანუ უილიამ შექსპირი არის პერსონაჟი, რომელიც თავის მოხეტიალე დასთან ერთად დადის და მოკლედ წარმოადგენს მართავს და სწორედ უილის მონოლოგი ამოვიღე ამ პიესიდან, რომლითაც იწყება ჩვენი სპექტაკლი და ჩვენც აი ფორმა ავიღეთ სწორედ გიბსონის მსახიობთა ძახილიდან, სადაც მოხეტიალე დასი დადის, წარმოადგენებს მართავს და აი დღეს აგერ ჩვენ მაყურებლის თვალწინ ავარჩევ სწორედ ამ პიესას. ეს პიესა შეხვდათ დღეს სათამაშოდ. ანუ ესეც იყო ერთგვარი ჩემი, არ ვიცი ის რამდენად მოვახერხე და გამომივიდა, მაგრამ იყო ესეთი ის, რომ რაღაცა დილეტანტიზმი იმდენად არის გამეფებული ძალიან ბევრ დარგში, რომ აი აქაც, ნუ ყოველგვარი მომზადების გარეშე აქვე იღებენ, იწებენ, ხვდებით რას გულისხმობ და არ ვიცი რამდენად ეს მაყურებლამდე მივიდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვქონდა ამის ცდელობა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ თვითონ თეატრისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ეს იყო ერთგვარი ექსპერიმენტიც, იმიტომ რომ ჩვენ გვინდოდა რაღაცნაირად მომხდარიყო პლასტიკური ენა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია დღეს პლასტიკის ენა თანამედროვე თეატრში და სიტყვა როგორც მთავარი იარაღი დრამატული თეატრისა, ამის თანხმედრა მომხდარიყო ძალიან ლოგიკური, იმიტომ რომ მე არ ვაკნინებ არავის შემოქმედებას, მაგრამ ხშირად ვხედავ, რომ სიტყვა არის განდევნილი სერიული სივრციდან, არადა დრამატული თეატრის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, ერთ-ერთი კი არა, ალბათ ყველაზე მთავარი იარაღია სწორედ სიტყვა და სიტყვით ქმედება და აი რაღაცნაირად გია მარგანიასთან ერთად და ლონგუ მურუსიძის კოსტუმებთან ერთად, იმიტომ რომ მასაც აი იმ კოსტუმსაც თავისი პლასტიკა აქვს, თუ შეიძლება ასე ითქვას, ვინდოდა და არ ვიცი რამდენად შემძელით, რომ აი ეს სინთეზიც ამ სინთეზისთვისაც მიგვეღწია, რათა მომხდარიყო პლასტიკის ენისა და ცოცხალი სიტყვის ნაზავი სცენაზე აი ამ ფორმით, რომ მოგვეწოდებინა. რა გამოგვივიდა, ვერ გეტყვით. მე მირჩევნია, ეს არის რაღაცა ჩემი მონოლოგი, თუ შეიძლება ასე ითქვას, კონკრეტულად ამ სპექტაკლთან მიმართებაში და ძალიან იხარია, რომ ეს დაინტერესება არის განსაკუთრებით ახალგაზრდა მაყურებლისგან, მაგრამ მე მირჩევნია, თუ თქვენ გაინტერესებთ რაიმე კონკრეტული უშუალოდ ამ პიესასთან დაკავშირებით და თუ ჩემი ცოდნა მომცემს იმის საშუალებას, რომ უფრო ვრცლად კიდე ვისაუბრო, სიამოვნებით ვისაუბრებ, თუ გაქვთ შეკითხვები და მისვით და ძალიან დამეხარდება, რომ ამაზე გიპასუხოთ. მოგესალმებით ბატონო, და თუ აი ჩვენ წინა რეჟისორებთანაც გქონდა აი ასეთი დაწყებასავე, წამოწყებასავე, რა თქმა უნდა, ეს თქვენი სპექტაკლის, ანუ სამწუხაროდ უმრავლესობას არ გვაქვს ნანახი თემო ამხრივ, თემო სამხრივ ძალიან გაუმართლა. აი თქვენ კი ბატონო, ჩვენს მაგრად თემო ნახა. აი თქვენ რომ დაიწყოთ და აი პარალელურად აი თქვენ რომ შეგვეკითხოთ, აი თქვენ რომ გაგვირჩიოთ თქვენ ნეულად, თქვენი ხედვით, აი ეს თვითონ პიესა, ნაწარმოები და ნუ პარალელურად ჩვენც დაგისვამთ კითხვას, აი თავიდანო დავიწყოთ და მივყვეთ და ესე გავარჩიოთ. კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. პარალელურად აი თქვენს სპექტაკლთანაც, აი ეს როგორც ჩვენ შალუტა საინტერესოს ხოლმე და ნათია სცენოგრაფია და პარალელურად აი სცენოგრაფიულ, თქვენ სცენოგრაფიულ გადაწყვეტილებებსაც შევადარეთ, აი რა ჩასვით, რა შეცვალეთ, რა როგორ გადაწყვეტეთ.
Citit ra, megetuit, vinaidan, mai megit harit kide, cukwe, vinaidan, ce forma, da virchie, soret, is forma, rats, ax, gibsons, sahiobis, zahilci, akedan gamom dinare, tviton piesa urza uriara pris gamo, rasat Shakespeare, tavazops tu, senata monat suleobarik, Hanaris Leonato Sahli, Hanari Kucha, Hanari Eclesia, tu dinaris Napiri, tu ase Shembek, das Shembek, tuenes ert Sivceși, gadautuitet Sivceși, rombasat, tavazot, sugue dramaturgi Gibsoni, Sahiopta, Zahilși, rodezat, mohetiale dasi, cantavste baragat, Tsariel Sivceși, da, ai ragat rekviziți, Abraleps, svadaswa, decorații, detalii, funcție, smagalta, dicare, samșeneblouri, kibe, vaciwe ulebrivia, sa inginru a septuat kibe, romel sa tsisini, gada akceven, han eclesii, șesasul, tahat, han sasahleși, șesasul, karat, an asasul, aibanzi, asasul, moclet, kibe, tu cei le baze itcoas. On dar aiseta trogoriți gaz, Han Hdeba iz Navi, Rusan Mastat, Fenenda, nici bebit, anu am navit Midian, anu Zalian Zunț, Sașoale Bepșim, drum, holo de zori kibet gaz, hoada sua zomi scenaze, meti araperi art gaz, da, cveule brevi, capronis gan, tu șeile base itcoas, Romelic tana tez nageri, ragațăra situație și gamuirenon, kiton vez se nazem sahiobebi atsoben darbazis tahstu, bodzepstu, șemdeges capronis nageri, ceva zguat, an dinaret, sadat gadațura venertina pe ridan neorena pirze, personajebi, anu. Es principi mohetiale dasis, zalian tsiri, rekviziti tatu, im sașoalebebit, rasașoalebebit, mat gaciniat, es i ochadebuli rogorț, gamom safalubit formași, i se șemdgom ucue senata monatuleuba i hotu, adăl costumitski, costumitski, romelic practiculat, arcet sahiops, arațuia i costumi, ra costume bici, potundați epochi, scatuali sine bici, tu ase șemdec, tu ase șemdec, odna v mia hloe guliari, holot, șindis costumi, da, amazeț humroben, sahiobebi, rom, is ara profesionali artistia, romelicari șemosuli, am sifțe și profesionale, da, scalepși, da, is. Stilops romai, la priti, o să zunua popul, rogo, grimit, costumit, rekvizitit tu, a se șemde. Icit, a conta ce în am spectac și ideva se tip atara replica Don Juanis Roltan Mimartebașe, da sa ți și rogo, ghit harit, aris se tip. Cnobili șexpirologi Bartoșevici, romă s-a țait avis versia Serda, Soreda, piesa asta în Dacap și Evidei, Serda, rom, ai mas mi-a cinerot, Don Juani, ho, Sored, Iagos, Ragața, Ceana Sahi, romel, ce de gan lui Tarda, Oteloșida, Dinda s-a interesat personajat Icța. Dar ce ne-a luat, Gamovi, Hedetes, Rom, Radian Mohetia, Letasia, am Don Juanis, Roli, Șemțulebeli, Oțile, Bobs, Iagos, Tamaș, Zeda, Iger, Senași, Gamovihenet, Ote Marjanișulis, Snobili, Mizan Sena, Romelis, Tavis Droze, Vahtan Ciabuchian, Mats Gamovihena, Balet, Oteloși, da, Safio Gvano Dugladze, Romelis Tamașops, Don Juans, ai Soret, Ușanghi Ceitis, Iagosavic, Muic lacaneba, tu șeile pase itcoas. Senaze, imcnobili monologii schituis dros, da, pehis sferic, adgeba, tavze, ise rogor, sușanghi ceize, da, adga, șaua, ambașidzi, sotelos, an, zuragi galeișului, vahtam, ceabugiani, sotelos, se sigur, asta este replica. Rače, hebe, hab, iesas rom, mi-uet,
maximalurat senata monatsleoba aris datsuli zustad isea rogorc piesaši ratkma unda ari amugebuli mteli rigi patar-patara personajebi zogi senamtliana zogi shedgenilia anu personajebi shertebulia da anu ერთი ან ორი პერსონაჟი ითვისებს იქ სხვადასხვა შიკრიკების, მაცნეების, ბალთაზარების თუ ასე შემდეგ პერსონაჟებს მოკლედ. ეს ხა ამაში არ ვართ ნოვატორები, ეს ხშირად ხდება და ნებისმიერ რეჟისორი აკეთებს ასეთ კომპილაციას. რაც შეეხება ძირითადი ბირთვი და სენატა ძირითადი მონაცვლეობა, მაქსიმალურად ვიყავით ერთგულნი. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ არ ჩავთვლით გიბსონის ჩართვებისა. Და ამან გამოიწვია ისიც, რომ ხელმძღვანელი ამ დასის, რომელიც ამავდროულად არის შიკრიკიც, არის მსახურიც, არის ბერი ეკლესიაში, ის ამავდროულად არის რეჟისორის ასისტენტის ფუნქციის მქონეც, რომელიც მსახიობებს სხვადასხვა ეპიზოდში ეხმარება ხან სცენის კონცეფციის ახსნა ხდება იქვე მაყურებელთა თვალწინ, ხან რეკვიზიტის მიწოდება ხდება, ხან ჩრდილების თუ თეატრის პრინციპით არის რაღაც ჩრდილში მოქცეული და ეს არის ფორმა უბრალოდ, რომელშიც ჩვენ ვეცადეთ, რომ გაგვემართლებინა თუნდაც თამაშის ის ხერხი, რა ხერხშიც დავიწყეთ და გადავწყვიტეთ, რომ გვემუშავა. თქვენ მოგეხსენებათ, მოკლედ ჯარი დემიდან ომში გამარჯვების შემდეგ ბრუნდებიან ადამიანები, პიესაში ასეა, ქალაქ მესინაში, სადაც მათ ძველ მეგობარს ლეონატო სტუმრობენ, აქ არის კლავდიო, ბენედიქტი და რაც თავარია პრინცი დონ პედრო, და ეს არის დონ პედროს ამალა, რომლებიც ჩამოდიან და ამ დიდი ბრძოლებისა და ამ თავგადასავლების შემდეგ ერთგვარი დასვენება უნდათ რაღაცა მეგობრებთან, იქ ეგულება ბენედიქტს ბეატრიჩე, და ერთ-ერთი მიზეზიც არის მათი ამ ქალაქში გაჩერების სწორედ ეს, თუმცა იქ იწყება ახალი სიყვარული, ახალი თავგადასავალი, ეს უკვე კლავდიოს და ჰეროს ამბავი. სხვათა შორის ჰეროს ისტორია ჯერ კიდევ ანტიკური პერიოდიდან მოყოლებული, ძალიან ბევრი ვერსია არსებობს, ასე ვთქვათ, მოტყუებული პატარძლისა, თუ შეიძლება ასე ითქვას. Და თვითონ შექსპირზეც ამბობენ, რომ მან მიუხედავად იმისა, რომ იმ პერიოდში არ არსებობდაო ინგლისურენოვანი თარგმანები რაღაც გარკვეული ნაწარმოებების, პირდაპირ არის მოცემული, აი მე ამოგიკითხავთ, რომ იყო მაგალითად ესეთი პიესა ფერიათა დედოფალი, რომელიც გამოქვეყნდა 1566 წელს, თუმცა ფრანგულ ენაზე, და ჯერ კიდევ ინგლისური თარგმანი, ინგლისური ვერსია არ არსებობდა, სადაც ჰეროსა და კლავდიოს ხაზი არის პრაქტიკულად აღებული იქედან, როგორც მკვლევარები ამბობენ, იმიტომ რომ ძალიან იდენტურია ის, რაც ხდება შემდეგ პიესაში, თუმცა არსებობს ცილისწამების მსხვერპლი ქალიშვილების, ასე ვთქვათ, ხალხური სხვადასხვა მოტივი, რომლის უამრავი ლიტერატურული პირველწყარო არსებობს, და თუ კონკრეტულად საიდან აიღო შექსპირმა, თუ ეს მისი მოგონილი სრულიად ახალი ამბავია, ამაზე ჯერ ვერ ჯერდებიან, იმიტომ რომ ძალიან ბევრ სხვადასხვა ნაწარმოების მოტივს გავს სწორედ ჰეროსა და კლავდიოს თემა ამ კონკრეტულ პიესაში. კიდევ ერთხელ ვამბობ და მე ამას აბსოლუტურად ვიზიარებ ბატონი ბარტოჩევიჩის მოსაზრებას, რომ ეს პიესა იყო ერთგვარი ტრამპლინი იმისათვის, რომ
შემდეგ დაწერილი იყო ჭიროვლის მორჟულება, ოტელო, რომეო და ჯულიეტა თუ ასე შემდეგ და შემდეგ და აქ ამ პიესაში აი ძალიან ბევრი სხვადასხვა მისივე სხვადასხვა შემდგომ დაწერილი პიესის პერსონაჟები თუ ამბავი ხდება, რომელიც შემდეგ ცალცალკე პიესად განვითარდა. ისმენთ? გამარჯობა. კითხვა მაქვს ასეთი. იმა უფრო ასეთ პიესასთან არ მაქვს კავშირი. უბრალოდ ჩვენ წინა რეჟისორებთან ვლაპარაკეთ, ყველა აღნიშნავდა რომ ანუ შექსპირის დადგმას ყოველთვის თან მოსდევს ძალიან დიდი ერთგვარად ენერგიის დახარჯვა და რაღაც მისტერიაო. და თქვენ რას ამის შესახებ მაინტერესებს თქვენი აზრით? დიახ, განსაკუთრებით აი მაკბეთთან. იცით რა, ხო, ალბათ არის რაღაც პიესები, იგივე მაკბეტი სწორად აღნიშნეთ, რომელზეც არის ერთგვარი აი ეს ცრურწმენა, თუ არ არის ეს ალბათ ცრურწმენა, იმიტომ რომ ამის მაგალითები არსებობდა, ასე ვთქვათ, საშიში პიესის, მაგრამ მე გეტყვით ერთ რამეს, რომ ჩემი უშუალოდ სამხატვრო ხელმძღვანელობის პერიოდში 7 წლის მანძილზე მოზარდ მაყურებელთა თეატრში დაიდგა 4 პიესა შექსპირის. ეს არის ზამთრის ზღაპარი, რომელიც საერთოდ პირველად დაიდგა ქართულ სცენაზე, არის რომეო და ჯულიეტა, არის სწორედ ეს აურზაური არაფრის გამო და ქარიშხალი, რომელიც ასევე არავარდ განებირებული ამ პიესის ხშირი ინტერპრეტაციით, ასე ვთქვათ. და მინდა გითხრათ, ეტყობა აქვს ამ ავტორს, აქვს ეს რაღაც საოცარი მისტიური ძალა თუ ასე შემდეგ, რომ აი არ ვიცი, მსახიობთა მიდგომა, არ ვიცი, აი საერთოდ აი როგორც კეთდებოდა წარმოდგენა, როგორი სულისკვეთებითაც მიმდინარეობდა სარეპეტიციო პროცესი და არა მარტო ჩემს გამო და უშუალოდ რეჟისორის გამო ან ქორეოგრაფის და მხატვრის, ყველა აი ცეხებს ხოლკურებ ხოლმე, როგორი შემართ, აი რაღაცა მისტიკა არსებობს ალბათ და ქართული თეატრისთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი თუ არა ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ავტორი და ძალიან პოპულარული ქართულ მაყურებელშიც გახლავთ და ამ ხრივ ქართველები ნამდვილად არავართ გამორჩეულნი, იმიტომ რომ მთელი მსოფლიოს თეატრები არის რაღაცა ერთგვარი შემოქმედების შეჯამებასავით არის ხოლმე შექსპირის პიესების მიხედვით დადგმული სპექტაკლები განხორციელება. არ ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში მგონია, რომ ის რაც სარეპეტიციო პროცესში დაიბადა, აი მე ხშირად მქონია შეხვედრა და ასისტენტის ყოფილვარ რამოდენიმე სპექტაკლზე ბატონ თემურ ჩხეიძესთან და დავუშვათ მას მოუყოლია და ალბათ თქვენთან შეხვედრის დროსაც მოგიყვებოდათ ოტელოსთან დაკავშირებულ ისტორიებს და ის ყოველთვის მეუბნებოდა ხოლმე სწორედ ამას, რომ აი მას პიესაზე მუშაობას მან მოანდომა გაცილებით ბევრი დრო, ვიდრე უშუალოდ სარეპეტიციო პროცესს. თქვენ ახევარ ორ თვეში სპექტაკლი მთლიანად აიკინძა და დაიდგა და დაახლოებით წელიწად-ნახევარი უშუალოდ მუშაობდა ამ პიესაზე. და მე ამ კონკრეტულ შემთხვევაში გეტყვით, რომ დაახლოებით ამდენი არა, მაგრამ მაინც დაახლოებით ამდენ ხანს ვიმუშავე მარტომ, თუმცა მსახიობებთან უშუალოდ შეხვედრის შემდეგ და განსაკუთრებით აი შემოქმედების ჯგუფთან ურთიერთობის შემდეგ რაღაცეებმა განიცადეს რევიზია და საბოლოო სახე, რომელიც იქნა მიღწეული და მიღებული, მე ამიტომაც ვთვლი, რომ თანაშემოქმედ მაგაქ რა თუ ჩემთან აქ რა მარტო არა გაქრა. აი, ჩვენთანაც არის ის.
გამურთული მქონია მიკროფონი. ერთხელა ბატონ ძიმასთან ინტერნეტის პრობლემაა. ან დაურეკეს, როგორც ვარსიმაშვილთან ხდებოდა. ხო, შეიძლება დაურეკეს, კი ბატონო, იმიტომ რომ არ არის, ანუ გასული არ არის იმიდან. რათია ფოთლები ჩუმად დღეს? ბატონო? ვაიმე, საშნელი ის ხოლმე რა ქვია. ახალ გახვიძებულია. არ მარ ეგ არ არის მარტო, თითქოს არც მიძინია ესეც ესე ცუდად არის. არც მე მე გავათენე. გამარჯობა. ბუნი მარტო. ეს პარხასია ძერი ხო გათლებული. ბატონი დიმა. დიმა გესმის? საერთოდ გავიდა. უი. ალბათ ინტერნეტის პრობლემაა და არა და მაინც მე ასე მგონია თემბო და იმიტომ რომ ერთი სამჯერ ძალიან გაჭედა ინტერნეტმა და ალბათ მაგიტო. ხარია საშინელი და შეიძლება მაგიტო. ძალიან კაი სპექტაკლი კი არის ფოთა შორის ხალხო. კი, ნახეთ. და დაგვიდა თუ მინდათ სიცილი, უნდა ნახოთ. ისე ვისია მოვნე მე რომ ნახე. ორჯერ მაქმენა ნახი თემო, 18 ჯერ არა. არა, იცი რატო უნდა ხულობ ამდენჯერ, რომ იმდენად დიდია იმპროვიზაცია ამ სპექტაკლში. რომ მემგონი შემოგიერთდით, მემგონი რაღაც გაცხადა კავშირი და ეწობა ინტერნეტი. კი ბატონო, გისმენ თემო. ბატონო დიმიტრი, მე მაქვს ერთი ხო. ა თქვენ რეალურად როგორც რეჟისორს მე ვფიქრობ რომ ბევრად მნიშვნელოვანი დავალება გაქვთ ვიდრე ბევრ სხვა რეჟისორს რა მხრივ. ა თქვენ დგამთ სპექტაკლს იმისათვის რომ შეყაროთ თეატრი ბავშვებს და მოზარდებს. თვითონ სალარო სპექტაკლის ტერმინი რატომღაც ჩვენ საზოგადოებაში ძალიან დაკნინებულად არის წარმოდგენილი, მაშინ როდესაც უმნიშვნელოვანესი ადგილი უკავია და კარგი გაგებით გულისხმობ. თქვენ ასე რომ ვთქვათ, უნდა იმუშაოთ სალარო სპექტაკლზე, ანუ იმაზე, რაც იქნება მოთხოვნადი ბავშვებს შორის და იქნება გასაგები ბავშვებს შორის. ბავშვებისთვის უფრო სწორად. აქედან გამომდინარე, აი კვენტვის ყველაზე დიდი გამოწვევა რა იყო შექსპირთან მუშაობისას, რომ აი შექსპირი გაგეხადათ ცხადი, უფრო სწორედ მისი ინტერპრეტაცია ისე მოგეხდინათ, რომ ბავშვებისთვის ეს ყოფილიყო გასაგები. იქიდან გამომდინარე, რომ ყველონ კარგად ვიცით, რომ ადამიანის განვითარებაში ბავშვობა რამხელა როლს თამაშობს, რომ აი თუ სიტყვაზე ბავშვობაში რამე ცუდი სპექტაკლი ნახე, მერე შეიძლება რომ მთელი ცხოვრება გაყვეს ეს დამოკიდებულება თეატრის მიმართ ზოგადად, იმიტომ რომ მე რომ ახსენდება სკოლა და საშინაო სპექტაკლებზე დავყავდი, არ ვიცი, აი მართლა ჩემი აზრით სხვა სპექტაკლები რო არ მენახა და საშუალება არ მქონდა და თეატრისკენ არასდროს არ გავიხედავდი და აი თქვენთვის აი ეს რა არის ამ დროს ყველაზე მნიშვნელოვანი, როცა დიდი მადლობა რაღაცას ეჭიდებით. დიდი მადლობა ასეთ შეკითხვისთვის. ჩვენ განებივრებული ვართ, ჩემი თაობა ყოველ შემთხვევაში განებივრებულია იმით, რომ ჩვენს რეალობაში და ქართული თეატრის ისტორიაში არსებობდა ასეთი რეჟისორი შალვა გაწერელია, რომელმაც სწორედ შექმნა მოზარდ მაყურებელთა თეატრში ის ადგილი და ჩემი ბავშვობა არის დაკავშირებული სწორედ შალვა გაწერელიას პერიოდის მოზარდთან და ჩემთვის მიუხედავად იმისა, რომ გიждდებოდი საოპერო თეატრზე თუ რუსთაველის თუ მარჯანიშვილის თეატრზე, ჩემს ბავშვობაში შეიქმნა კინომსახიობთა თეატრიც და მეტეხის თეატრიც და დავდიოდი აქტიურად პრაქტიკულად ყველა თეატრში, მაინც მოზარდ მაყურებელთა თეატრი იყო ის ადგილი, სადაც ჩვენ ბავშვებს ენის მოჩლეკვით არ გველაპარაკებოდნენ. ჩვენ გველაპარაკებოდნენ ყველა თემაზე და გახსნილად. მაგალითად, მე მგონია, რომ ქართულ თეატრწოდნეობისთვისაც ჯერ კიდევ არ არის ისე ზუსტად შეფასებული სპექტაკლი რღვევა, რომელიც დადგა ბატონმა შალვამ ლარევნევის ცნობილი პიესა, რომელიც თავის დროზე
ახმეტელს ჰქონდა დადგმული, ხო, 28 წელში რუსთაველის თეატრში და ამის შემდგომ აბსოლუტურად დღევანდელი გადასახედით რო ვიხსენებ, ამ სპექტაკლს იყო აბსოლუტურად დისიდენტური სპექტაკლი საოცარი საშემსრულებლო ანსამბლით და ძალიან მნიშვნელოვანი აქტიორული ნიმი. როდესაც მოვედი მე თეატრში, იცით რა მოხდა მან? Მე არ მინდა ეხლა წინამორბედებზე ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი საქმე და ალბათ უფრო თეატრის კრიტიკოსები გაივლიან ამ საკითხს. სახელიც კი შეცვლილი დამხვდა თეატრის. ანუ ერქვა ცენტრალური საბავშვო თეატრი. ცენტრალური საბავშვო თეატრი, სადაც იყო ძირითადი სწორება იმაზე, რომ სწორედ ენის მოჩლეკი ჩვენ უნდა ვითამაშოთ ზღაპრები ბავშვებისთვის. ამ დროს ეხლა მე თვითონ ვარ სამი შვილის მამა, სხვადასხვა ასაკის შვილები მყავს და ხედავ რა განსხვავებას. მაგალითისთვის, უფროს რაც მის ასაკში მოწონდა, უმცროს იმავე ასაკში ის აღარ მოწონს და ითხოვს მეც და უფრო სხვას. მაგალითისთვის, თუ 9 წლის ჩემმა უფროსმა შვილმა დიდი სიამოვნებით ნახა ფიფქია და შვიდი ჯუჯა, 9 წლის უმცროს შვილს არ აინტერესებს არათუ ფიფქია და შვიდი ჯუჯა, არც ერთი ზღაპარი და სიამოვნებით უყურებს, თუნდაც აურზაურს. ხდები? სეილებს, რომელშიც რაღაცებს ვერ იგებს და კითხვებს სვამს და მე სიამოვნებით ამას უხსნი, მაგრამ ანუ ხდებით, დაჩქარდა დრო, ინტერნეტის ყველაფრის მიხედვით დრო არის ძალიან დაჩქარებული და მე მგონია, რომ ჩვენ სწორედ ენის მოჩლექით არ უნდა ველაპარაკოთ ბავშვებს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ რამდენად ვახწევთ ამას ვერ გეტყვით, მაგრამ ცდელობა იმისა, რომ აი ის იდეა, რაც შავა გაწერელიას ჰქონდა ამ თეატრთან მიმართებაში, ეს განხორციელდეს, ჩვენ სარეპერტუარო პოლიტიკაშიც მეტნაკლებად შეიგრძნობა. იმიტომ რომ მე ერთმა სხვათაშორის ჩემმა კოლეგამ ცოტა გამიკვირდა კიდეც, მაგრამ მაინც ვერ დავასახელებ, მითხრა, როდესაც დავდგი ბილოქსი ბლუზი, რომ ვაიმეო, ახლა ბავშვებს შეიძლება ო ჰომოსექსუალიზმზე აი ამ ფორმით ველაპარაკოთო, რაც რატომ არ შეიძლება? აი ცოტა ვერ ხვდები, რატომ არ შეიძლება? დავუმალოთ, ნაჩუ ჩიჩავსვათ? მე რა თქმა უნდა ამაზე არ მიკამათია ჩემს კოლეგასთან, ყველას აქვს თავისი აზრი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მიმაჩნია, რომ დიახ, ყველა თემა შეიძლება. აი გუშინ თქვი ზუსტად დიმა ბატონთა თავაზე სამ მქონდა ზუსტად გუშინ საუბარი და აი ამაზე გავმახვილეთ ყველა, რომ ბავშვმა ყველაფერი უნდა ნახოს, რომ ანუ ზუსტად უმცირესობების თემა და უნდა იყოს წინ წამოწეული, რომ ანუ ბავშვები და როდესაც ამას ხედავ შენს გარშემო და საუბრობ, მე შენთვის აღარ არის ანუ გაუცხობის მომენტი ნაკლებად არის და ანუ უფრო შეგუებული ხარ და ნორმად მიგაჩნია და ანუ ეს ძირითადად სიძულულით ხო იმიდან მოდის, რომ არიციან არ დამოკიდებულებაც არის. ამიტომ მნიშვნელოვანია პირიქით, რომ ეს თემები სხვა მუშრესობის საუბარი იყოს. მე გეტყვი, მეც გეტყვი შვილო, მაგალითად იყო ასეთი ბარი კიფის პიესა ჩაგავლეთ, რომელიც დადგა დათო ბახტაძემ ახალგაზრდა რეჟისორმა ჩვენთან და თქვენ არ იცით როგორი პროტესტი იყო პედაგოგების მხრიდან, სკოლის პედაგოგების. ამ დროს იქ იყო გაშიშვლებული სწორედ მოსწავლისა და პედაგოგების ურთიერთობა ამ პიესაში და დაფუძნებული ნამდვილ ამბავზე, რაც ნამდვილად მოხდა. და ჩვენ ამას ვდგამთ და სამწუხაროდ ვამბობ ამას, რომ ხშირ შემთხვევაში სკოლის პედაგოგები თეატრსოდნის ამპლუაში გამოდიან ოღონდ აბსოლუტურად არა მართებულად, იმიტომ რომ მათ არ აქვთ არც ამის პროფესიული განათლება და არც ის, და ნუ რაღაცა ისეთ შეკვეთას გვიკეთებენ თეატრს და შეკვეთებიც არის, იმიტომ რომ აბონიმენტის თეატრი ვართ, აქედან გამომდინარე ბავშვს აინტერესებს სულ სხვა რამ და პედაგოგი გვიკეთავს სხვა რამეს. და მე ჩვენ ვცდილობთ ველაპარაკებით, მაგალითად მე-6 კლასელებისთვის
შეარჩიეს იავნანამ რაკნა. ვეუბნები, ჩვენ სკოლაში ამ დროს სწავლობ. მე არ ვიცი თქვენ როდი სწავლობთ, მაგრამ დღეს მე-6 კლასელ ბავშვს იავნანამ რაკნა დიდი ხნის წაკითხულიც უნდა კონდეს და გააზრებულიც. Da, უკვე მგონია, რომ ძალიან დაგვიანებულია და მისთვის არა საინტერესოა, იმიტომ რომ იმ შენობიდან რო გადის ტელევიზორში, ქუჩაში, კინოში, ინტერნეტში, ისეთ რამეებს ხედავს, რომ იავნანამ რაკნა უნდა იყოს უკვე გავლილი ეტაპი. აქედან გამომდინარე, მაგალითად ილია ჭავჭავაძის სარჩობელაზე, ერთ-ერთ საუკეთესო მოთხრობა ილიასი, არა? ისწავლება მე-9 კლასში და ითხოვენ მე-9 კლასში. Am dros, ჩვენ ვაჩვენეთ მე-5 და მე-6 კლასელ ბავშვებს და გაცილებით მეტი ინტერესით უყურეს, იცით? Და იქ მერე როცა ისწავლიან, ეს სპექტაკლი აუცილებლად იქნება დალექილი. Არის ესეთი პიესა არ დამივიწყო, რომელიც სპეციალურად ჩვენი თეატრისთვის დაწერა რეზო მიშველაძემ. Იქ იყო მისი ძველი ნოველებიდან რაღაცა რემარკები, რეპლიკები, მაგრამ ძირითადად არის დაწერილი ის. Am perioadă. Da, țara, ce am apiat, sam sa forma, da, țara plus hutmeti. Mi-au spus, rais plus hutmeti, arameti. Rato, i cu iseti teme bia, o icari, o ragața, invalidi, sed, smidja, ciuli, moclet, șeșemu pirzea sau bari, icari, ragața omis tema, ragața politica, i ragața siparulis, da, canșore bistu, asișem de teme. Ხო, დიახ, მე ვთქარი, მაგ ეგ თემები უნდა აჩვენო მე-5 და მე-6 კლასელ ბავშვებს. Და დიდი სიამოვნებით ნახულობენ, იცით? Და ყველაზე საოცარი რამ მოხდა, აი მე ვერ ახსენი ეგ ფენომენი, ბოლომდე მაინც ვერ ახსენი და სულ მასშვები ხოლმე ამ სპექტაკლის შემდეგ. Ამ სპექტაკლის შემდეგ იქ აი პირდაპირი კონტაქტია მაყურებელთან და ელაპარაკებიან სცენიდან, იქ ასეთ ფორმაშია გადაწყვეტილი და ამ სპექტაკლის შემდეგ რჩებიან და ითხოვენ მსახიობებთან შეხვედრას და აი ამ თემაზე ტირიან. რაღაც სცენის შემდეგ ტირა რა არის, ატირებთ ბავშვებს. ატირებთ რას ნიშნავს? მას თუ მოხდა, დიახ, ძალიან კარგი. Ძალიან კარგი, რატო დავიცვათ, რატო ვამყოფოთ ნაჭუჭში, როცა შეიძლება რომ არ ვამყოფოთ. Და ის ინვალიდი ადამიანი, ინვალიდი ზეც მიჯაჭული, ეხლა ჩემი სპექტაკლია და ცოტა მერიდება, მაგრამ მაგალითად იქ ნინო ლეჟავა ეს მსახიობმა, რომელმაც აბსოლუტურად თვითონ მე არც მithkwams მისთვის ეს თვითონ იგრძნო ეს ინვალიდი ზეც მიჯაჭული ადამიანი უცებ სატელეფონოდ იცნობს მამაკაც და შემდეგ ეპიზოდში თმა აქ დავარცხნით. ხდებით? Ანუ ის ემზადება ამ სატელეფონოს, ანუ მასაც აქვს უფლება ბედნიერების, მასაც აქვს უფლება სიყვარულის, რატომ არა? ის რომ დაიჩაგრა იმითო რომ მიეჯაჭვა ეტლს, ის არ ყოფნის, რომ კიდე დამატებით რაღაც შეზღუდვები დაეწესოს. რატომ? რატომ? პირიქით, ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ძალიან. მე რა ვიცი, მე ასე მგონია და ა დაამთავრეთ გასავა ჩაგეჭერით. არა, მიდი გენაცოლი, გისმენ. Ანუ ჩემი აზრით, ამ ინფორმაციული ინფორმაციის მიწოდების ხრივ მე ცოტა ჩემი აზრია, რომ ცოტა სპარტანულები უნდა ვიყოთ. თანამედროვეობაში, რადგან ძალიან საჭიროა სწორად ინფორმაცია პატარებისთვის, იმიტომ რომ იმ დონ აი დღეს ჩვენს კი ვართ უფროსი, აი დღე აი უფროსი თაობაც და დიდი თაობებიც ვართ, ერთგვარად fake news-ების მსხვერპლი და ამიტომ აი თეატრები, მე ვთვლი რომ კინოც უნდა გადავიდეს, ერთგვარად როგორც LNM თქვა, სალაროს პროდუქცია, ანუ გაყიდვებით, რომ ერთგვარად ამ პატარა თაობამ ერთგვარად ინფორმაცია მიიღოს სწორად და არა დამახინჯებულად, როგორც ეს ჩვეულია დღეთანამედროვეობაში და ჩემი აზრით არ უნდა მოერიდოს რეჟისორი, ერთგვარად აი როგორც თქვენ ამბობთ, უნდა ატიროს კიდევაც მაყურებელი, რასაკი სადაც არ უნდა იყოს. ეს ჩემი პირადი აზრია, იმიტომ რომ
თუ ადრე მაგალითად სპარტაში ფიზიკურად ძიდნენ და მეგობრად არინდობდნენ, ჩვენ 21 საუკუნეში ინფორმაციათა უნდა დავიდოთ და პირიქით მტკივნეულ თემებზე უნდა ვისაუბროთ, როგორც სწორად და არა რაღაც ისე, რომ შემდგომში რაიმე ტრამვა მიადგეს ბავშვ ფსიქოლოგიას. Tu შეიძლება მეც ჩავერთვები და საბაბოლომდე ვერ დაგეთანხმები. ჩვენ ბატონ დათათავაძესთანაც ვისაუბრეთ იმასთან დაკავშირებით, რომ თეატრი რეალურად პოლიტიკური უნდა იყოს და უნდა ისაუბრობდეს იმაზე, თუ რა გვაწუხებს ჩვენ ეხლა, მაგრამ ზოგადად დღესდღეობით ძალიან მოდული არის პოლიტიკური უკმაყოფილება და ჩვენი საზოგადოებრივი მდგომარეობით და პოლიტიკური და მოქალაქეობრივი მდგომარეობით ძალიან ცუდი რაღაცების დემონსტრირება და ამაზე ღიად საუბარი. ეს რა თქმა უნდა უნდა ხდებოდეს და ამაზე ლაპარაკი ზედმეტი არის, რომ სიტყვის თავისუფლება რამდენად მნიშვნელოვანი არის და ამის ინტერპრეტირება შემდეგ უკვე თეატრში უკვე სხვა სახით, უფრო უშუალო სახით, მაგრამ აქ უკვე არის მეორე მხარე. ამასთან ერთად უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ჩვენ ცხოვრობთ 21 საუკუნეში, ანუ ტექნოლოგიების ეპოქაში, სადაც ინფორმაციის მიღება ხდება ძალიან სწრაფად და ამდენი ნეგატიური ინფორმაცია, როდესაც არსებობს, შემდეგ თეატრში წასვლა და ყველა რეპერტუარში, უბრალოდ უმეტეს რეპერტუარში ისევ ამ ნეგატივის ყურება ძალიან უარყოფითად მოქმედებს ადამიანის ცნობიერზე. ვერ ვიტყვით იმას, რომ სერგეი ფარაჯანოვი იგივე ჩვენზე უკეთეს დროში ცხოვრობდა და აღსანიშნავი არის ის, რომ სერგეი ფარაჯანოვს თუნდაც თავისი ორიენტაციის გამო ძალიან ბევრი პრობლემა შექმნია, მაგრამ ეს იყო ადამიანი, რომლის მსოფლმხედველობაზე იყო ძალიან ბევრი დავა. ამ ადამიანს როცა ეკითხეს სად არის თქვენი მსოფლმხედველობა, ჩემი მსოფლმხედველობა არის მშვენიერებაო და ვფიქრობ, რომ ეს ხელოვნების განუყრელი ნაწილი არის, რაც ასე ვთქვათ იკარგება ამ პოლიტიკური და მოქალაქეობრივი პასუხისგებლობის ზედმეტი, ასე ვთქვათ, გადადოზირებით და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ბევრ ადამიანს ავიწყდება. აი ელენე, რაღაცაში ვერ და ანუ ეგ რაღაცაში მართალი ხარ, მაგრამ აი მაგალითად ახლა მახსოვს, ანუ რაღაც რამდენიმე წლის წინ ჩემი პატარა და პატარა რა უმცროსია ჩემზე 3 წლით და წავიყვანე მუზეუმში 1955 რო დაიდგა. და მაშინ იყო ალბათ სადღაც მე-6 კლასელი, შეიძლება უფრო პატარაც, ან 1 წლით დიდი. და მახსოვს, ანუ როგორი შთაბეჭდილება მოახდინა, მე და იმდენ რაღაც, ანუ გაუჩნდა ჯერ ინტერესი რაღაცები წაეკითხა უფრო მეტი, ანუ ისტორიული თვალსაზრისით და მე ზოგადად ეს ფსიქოლოგიური ტრავმები, თუნდაც ბავშვის ფსიქოლოგიაზე, ან როგორ მოქმედებს ბავშვის ტრავმები მე ადამიანზე, მაშინ რა ქვია, ანუ როცა გაიზრდება და ზოგადად, ანუ მე ბევრს ლაპარაკობდით და მსჯელობდით და განვიხილავდით და ანუ იმ ხელა შთაბეჭდილება მოახდინა ზოგადად, რომელსაც მართლა, ანუ შეიძლება ზოგიერთ ადამიანს ხაზრისით მართლა თუნდაც 15 პლუსი უნდა ქონდეს ან ზოგადად ან რაღაცა, ანუ ამ დროს უფრო პატარა იყო ჩემი და ანუ მისთვის იმდა საინტერესო იყო და იმდა, ანუ ეს ვთქვათ, ჰორიზონტები გაუხსნა თუნდაც ამ ნეგატივმა და რაღაც ამ ნეგატივმა თვითონ კარგიც კი დაანახა, ხო? ანუ ჩემ პირიქით საჭიროა რაღაც ხრე, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა ნეგატიური იყოს, თუმცა პირიქით, ანუ მაყურებელში კარგი. მე საერთოდ ვფიქრობ, რომ ყველაფრის, ანუ თავის დროზე სწორი მიწოდება უნდა იყოს სწორი დოზით და მე გეთანხმები დატონო და თო იმაში, რომ დრო ნაღდა დაჩქარდა და ახლა უკვე ინდიგო ბავშვები მოდიან და შესაბამისად ჭკუის ნიჭიერების დაფიქრებულობისა და ზრდასრულობის მენტალური შეგნება უფრო გაახალგაზრდავდა და შესაბამისად შეგვიძლია უკვე თამამად გადავდგათ ნაბიჯი, რომ ცოტა გავაახალგაზრდაოთ და ეთქვათ მე-6 მე-7 კლასელებსაც ვანახოთ, აი ეს როგორც მაგალითად ნათია მილაპარაკა, ესე სერიოზული, თუნდაც ომი, თუნდაც ტყუილობა, თუნდაც აი ჰომოსექსუალიზმზე და სხვაფერი, ოღონ არ უნდა იყოს ეს პროპაგანდა, არ უნდა იყოს ეს, ანუ არასწორი მიწოდება, ანუ არ უნდა იყოს მასზე თავის მოხვევა და რაღაცა, ანუ ყველაფერი სწორი დოზით უნდა იყოს, ყველაფერი სწორი დოზით უნდა იყოს მიწოდება და ანუ ისე რომ სასწავლებელი და სწორი შეგნებით რომ გავაცნოთ ბავშვებს, ნებისმიერ თემა იქნება ეს, ანუ დღემდე პოლიტიკური თემა იქნება, იქნება ეს ისტორიული თემა თუ სხვა რამეები. იცით რა, აი ახლა მე ჩაგერთვებით, სხვათა შორის შექსპირი იმიტომ არის ძალიან დიდი ავტორი, რომ აი თუნდაც აურზაური არაფრის გამოში, მიუხედავად იმისა ერთის მხრივ, ერთის შეხედვით რაღაც
უცხინარი კომედიაა ხო თითქოს, მაგრამ ყველა ეს თემა, რაც ახლა თქვენ დაასახელეთ, ამ პიესაში ძდებს და ჩვენ არ შევალამაზეთ, ეს შემოვიტანეთ. Იქ არის რაღაცა დოზით არის ჰომოსექსუალიზმის თემაც, რაღაცა დოზით არის პოლიტიკის თემაც და ასე ვთქვათ იმების კლანურობის თემაც, ბევრი რამ თემა არის, რომელიც თემები თუ შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ არის მაგალითად პიესები, ჩვენ დავდგით სეილემის პროცესით. სეილემის პროცესში როგორც გინდათ ისე წაიკითხეთ, გინდათ კუდიანებზე ნადირობის მიმართულებით წაიკითხეთ, გნებავთ ეკლესიას კუდიანები და ეპატრონეს მიმართულებით წაიკითხეთ. მე ვფიქრობ, რომ ესე ძალიან მნიშვნელოვანი თემაა თანამედროვე საზოგადოებაში და აუ სეილემის პროცესი რატო უნდა დადგა მოზარდში? ერთი ორმა მითხრა და რატომ არ უნდა დავდგა? ამის არგუმენტს არავინ არ მეუბნება, თორე რატო უნდა დავდგა, ვიცი, დაუშვა. ხო ხვდებით რას ვამბობ, მაგრამ ეხა ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა და აქ მგონი ელენე მახსენა, არის ის, რომ ჩვენი მოზარდების განვითარების ხარისხი და ჩვენი თეატრის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა ერთმანეთთან ვერ მოდის, სამწუხაროდ ვერ თანამედროვე მოთხოვნებს ძალიან ძნელად უმკლავდებით ჩვენი ძალიან მწირი მატერიალური ბაზის გამო. აი ახლა მაგალითად ახალგაზრდა რეჟისორმა ავთო დიასამიძემ დადგა ოდისეა, რომელიც არის მითოლოგიის, აი ახლებურად მიწოდების მცდელობა და რომ ბავშვი კი არ ასე ვთქვათ ჟარგონით კი არ დავგრუზოთ რაღაცა სენტენციებით მითოლოგიიდან, თამაშ ჩვენ შევაყვაროთ პირიქით მითოლოგიაც, თან შემეცნების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციას ავაცვლით, თან იქ არის გამოყენებული მულტიმედია, ანიმაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ყველა სპექტაკლის წინ ვარდ განგაში, ვაიმე ეხლა ის არ ჩაერთოს, ეხლა ვაიმე ეს იქნება, ვაიმე ის იქნება და არადა, როდესაც ისეთი ტექნიკური ის არის მსოფლიოში და თუნდაც აი ეხლა ამ პანდემიის პერიოდში იმდენი სპექტაკლი დაიდო ვიდეო ჩვენებით და ისეთ რაღაცებს აღწევენ თუნდაც ტექნიკური თვალსაზრისით მსოფლიოს სხვადასხვა თეატრები, მე ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით მოზარდთა თეატრი ერთ-ერთი ყველაზე მეტად აღჭურვილი უნდა იყოს, იმიტომ რომ აქ სწორედ მე მგონია, რომ ჩვენ რაღაცით ჩამოვრჩებით, თან დიდი დოზით ჩამოვრჩებით გამოწვევებს, რა გამოწვევებით? დღევანდელ ახალგაზრდობას თუ მოზარდთაობას თუ თინეიჯერებს აქვს და ჩვენ აი მაქსიმალურად კანში ვძვრებით, მაგრამ თავზები ძალა არ არის. ეხლა რა ვიცი, პირდებიან თუ ამ პანდემიამ არ შეგვიშალა ხელი, რომ მიდის საუბარი და უკვე პროექტზეც მიდის მუშაობა სერიოზული რეკონსტრუქციის თვითონ დარბაზის და მატერიალურ-ტექნიკური ბაზის გამთლიანების და ახალი რაღაც ინოვაციური იმების შემოტანის, მაგრამ ნახოთ, ეს ამაზე მუშაობთ, ფიქრობთ, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ გვაქვს კიდევ საზოგადოებაში ერთგვარი ცნობური მიდგომა. მიდგომა იმისა, რომ მოზარდ მაყურებელთა თეატრში აუცილებლად უნდა იყოს საბავშვო. აი ეს მიდგომა, ამას შეეწირა ჩემი ხსენებული შალვა გაწერელია, რომელმაც იშლომა 20 წელი თავდაუზოგავად და ერთჩვენიერ დღესაც ნერვებმა უღალატეს და წავიდა ამ თეატრიდან. წავიდა სწორედ იმის გამო, რომ დგამდა მაკბეთს, აი ბოლო სპექტაკლი იყო, რომელსაც ის დგამდა მაკბეთს და ამას წინ უსწრებდა სრულიად ფანტასტიური სპექტაკლების რიგი. ეს იყო ბედნიერი ბილეთი, აღდგომა გაუქმებულ სასაფლაოზე, ჩვენებურები თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და დგამდა მაკბეთს და წავიდა, ნუ ესე იგი, რომ აუ ეხლა და რაღაცა და კიდე მაკბეთი და იყო. ამ დროს ნებისმიერ იმ ქვეყანაში, სადაც მოზარდ მაყურებელთა თეატრი არსებობს და მე მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის მხოლოდ საბჭოთა პროდუქტი, ამწუთასაც მუშაობს, ფუნქციონირებს ლონდონში იუნიკორნი მოზარდ მაყურებელთა თეატრი, არაჩვეულებრივი თეატრი, რომელიც თამაშობს
ძალიან პატარებისთვისაც, აი ძალიან პატარებს ჟანგულის მომიცით, წლინახევრის, ორი წლის ბავშვებისთვის თამაშობს რაღაც პერფორმანსებს და ამავდროულად ის თამაშობს გონზაგოს სიკვდილს, მანდრაგორას, იგივე რომეო და ჯულიეტას, რატომაც არა. და ჩვენს რეალობაში, ჩვენ როცა ვერ შოულობთ ბილეთს, ჩვენ თეატრში მეც მიჭირს, მაგალითად ალადინზე, მიუზიკლზე, მე თვითონ მიჭირდა ბილეთი შოუნა. ისეთი ის იყო. რამდენ ბილეთსაც გინდათ, იმდანს გიშოვით ცეილების პროცესზე. ან თუნდაც აურზაური არაფრის გამოზე. რატომ? იმიტომ, რომ სამწუხაროდ ჯერ კიდევ მე მარტო იმას არ ვაბრალებ, ჩემო კარგებო, რომ არა მაქვს ძალიან დიდი აზრი საკუთარ შემოქმედებაზე და ამაზე ბევრი მეჩხუბება, რომ რატო იძახი ასე, მაგრამ არა მაქვს, არა ვარ ძალიან ასე, თავი კიტრად არ მომაქვს, მაგრამ მგონია, რომ დღეს რეპერტუარში გვაქვს ისეთ სპექტაკლები, რომლებიც თუნდაც შეჯიბრებითობის, კარგ შეჯიბრებითობას გულისხმობ, შევერკინებით ნებისმიერი ჩვენი მოძმე, ასე ვთქვათ, კოლეგების და მუშევრებს. მაგრამ როდესაც ერთ კვადრატულ კილომეტრში მაქვს მარჯანიშვილის თეატრი ორი სცენით, კინომსახიობთა თეატრი ორი სცენით, მუსიკისა და დრამის თეატრი, თუნდაც ერთ კვადრატულ კილომეტრში, მაყურებელი რომ მოდი და არა მოზარდში რა გვინდა იქ საბავშვოა, წავიდეთ იქ, წავიდეთ იქ, წავიდეთ იქ. აი ამ კონკურენციაში ჩვენ სტაბილურად როცა ვახცევთ 150-200 მაყურებელს, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ გვაქვს პრობლემა კიდევ მშობლის. იმიტომ რომ მაგალითად ბიჭუნა და კარლსონი მშობლების უმრავლესობა მიცის. და ამიტომ თუ დგამ ბიჭუნა და კარსოს, აშლაგი მაგ გარანტირებული. მაგრამ იმავე ავტორის ემილის თავგადასავალი, რომელიც დადგა ლევან ფოგლიანიძეს და იყო არაჩვეულებრივად ფერადი, მუსიკალური, ხატრული თვალსაზრისით, სამსახიობო ანსამბლითან, არაჩვეულებრივად. აუ, ძალიან მაგარი ნაწარმოებია, წაკითხული მაქვს ბავშვობაში და მახსოვს როგორი ხალისი იყო უბერთო. ო, მაგრამ სამწუხარო თქვენ კი გაქვთ წაკითხული, მაგრამ შობლების უმრავლესობა მიცის უფრო პეპი, იცის უფრო ბიჭუნა და კარსონი და ამიტომ ემილის თავგადასავალზე ამდენი მაყურებელი არ ყავდა. ამ დროს ხარისხობრივად ერთ-ერთი საუკეთესო საბავშვო სპექტაკლი იყო. მე თან მიხარია, როცა სხვის დადგმულ სპექტაკლებზე ვლაპარაკობ, ბევრად უფრო თავისუფალი ვარ ქებაშიც. ხვდებით? იგივე 1945 სპექტაკლს, აი რა შეიძლებოდა კიდე მომხდარიყო, დურუჯი მიიღო, იყო უამრავი რეცენზია. აუ, ძალიან მაგარი იყო. სამჯერ ვიყავ მაგ სპექტაკლზე, კიდე მინდოდა ჩემი მშობლები გაგიჟებულიყვნენ ესე იგი სპექტაკლს როგორც დიხა რამდენჯერო. თან მაგ სპექტაკლში. მაგრამ ჩემო ძვირფასებო, თქვენ იცით რომ სპექტაკლმა ორი წელი იცოცხლა სულ. მაყურებელი არ მოვიდა. აი ამაშია მთელი უბედურება, აი ამ მიდგომაში, იმიტომ რომ ეხა პიარის თვალსაზრისით რაიმე თუ შეიძლება რომ გაკეთდეს, ყველაფერი კეთდება უფრო მეტი კიდე ვიდრე სხვა თეატრებში, იმიტომ რომ აი ამ მიმართულებაზე ვცდილობთ რომ ვიმუშაოთ და დღესაც მაგაზე ვლაპარაკობთ, რომ ეს არ არის მხოლოდ საბავშვო და რომ აქ უნდა მოვიდნენ თინეიჯერები, ახალგაზრდები. ერთი ფაქტს გეტყვი, ძალიან უხერხულ ფაქტს ჩემთვის, მთხოვეს სწორედ აურზაურზე, რადგან ვსაუბრობ, აურზაური მთხოვეს რომ გვეთამაშა უნივერსიტეტის საქტო დარბაზში. მე მივედი, იმიტომ რომ ადრე კუკარაჩა ვითამაშეთ მაგ დარბაზში, მივედი და რომ ნახე ტექნიკური შესაძლებლობები ამ სცენის, მე ვუთხარი რომ სპექტაკლი დაზიანდება მეთქი, იმიტომ რომ არც ერთი შტანგეტი არ ფუნქციონირებდა და შტანგეზეა ის მედუზა აწყობილი და იმის სხვადასხვა ვარიაციით არის დეკორაცია, მეტი არაფერი არ არის, ხო? და შტანგეტი თუ არ არის ძალიან ჭირს. ხო, და მე ვთქარი რომ სპექტაკლი დაკარგავს მეთქი იმას ხარის და იმას და იქნება აქ მობრძანდეთ მეთქი. არაო ეხა იქო ჩვენო ბილეთსაც გავყიდითო, ჩვენთან არიანო ისო ისო. მე ვთქარი, მე მიღირს იმათ რო ეს სტუდენტები თუმდაც ქველმოქმედება იყოს სტუდენტებთან მარტებაში და
გაუგზავნე მთელი დარბაზი საჩუქრად და დამკეტე დარბაზი, არ გამოვაცხადე ეს სპექტაკლი მხოლოდ უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის და მოსაწვევად გავაგზავნე. თქვენ ცით რომ მოვიდა 6 კაცი. 6 არის მაგარი. ჯავახიშვილზე ამბო? ჯავახიშვილზე ვამბო, კი. ექვსი ადამიანი მოვიდა მთელი დარბაზი გაგზავნილი იყო. მთელი დარბაზი 10000 მოსწავლე სწავლობს თსეუში და 10000-დან 6 კაცი არის საშინელება. საშინელება, ხო და ამას გეუბნებით, ანუ აქ ხო არ დგას საკითხი ბილეთის სიძვირეზე. არა ბატონო, ა ბილეთის სიძვირეზე არ ესე იგი რატო არ მიუტანეს საერთო დარბაზში იქ? და მე ვარ ეს გეთქვით, კუკარაჩა რო ვითამაშეთ. ნემსი არ ჩავარდებოდა ისეთი ამბავი იყო. იქ იმ დარბაზში, მაგრამ კუკარაჩაში მართლა არაფერი არ გჭირდება, სალვა გატერელიას ჰქონდა ისე რომ სამი სახლი იდგა და მორჩა. იქ არაფერი არ იცრებოდა, ის სახლები განვათავცეთ, ცოტა ვერ ვეტეოდით ცენაზე, ცოტა მჭიდროდ ვიდექით, მაგრამ ვითამაშეთ. ხო და აი აურზაურთან მიმართებაში მოხდა ეს. ბატონო 50 ლარი უნდა დაგედო თითო ბილეთზე და მაშინ მობრძანდებოდნენ. თუმცა მე იმდენად პატივი ვეც იმ 6 ადამიანს, რომ მე 6 ადამიანზე ვითამაშე ის სპექტაკლი. ხო არა, ღირსების საკითხი იყო რასამ. ვითამაშე. მე აი სულ რაღაც მეხარბება აი ამ ამერიკულ და დასავლურ სკოლებს, რომ აი ჰაისკული რასაც ქვია უკვე 9-10-11-12 კლასიდან. აი აქვთ ხოლმე აი ასეთი acting school-ები, ანუ ეს ცალკე საგანივით აქვთ ქცეული თეატრი, სამსახიობო ხელოვნება, ანუ საუნივერსიტეტო და საკოლეჯო პერიოდზე არ ვამბობ. და აი ამ პერიოდიდან ხდება გაცნობა შექსპირისა და გამენ ახალგაზრდები და მე პირადად 10 კლასში რო ვიყავი სკოლაში და მასწავლებელმა რო გკითხა ვერონა ხო უბრალოდ ახსენა ქალაქი ვერონა. ხო და ყველა გაიყვა, ანუ გაჩუნდა რა და მარტო მეწია ხელი ეს ხო რომეო და ჯულიეტას ქალაქი და არავინ არ იცოდა ჩემი კლასიდან. აი არ ვიცი რატო ხო და აი როგორ ფიქრობთ, აი თქვენ თუ შეიძლება რომ ასე საქართველოსში შემოვიდეს ეს კულტურა, რომ აი მეცხრე თინეიჯერების მონაწილეობით იყოს ეს შექსპირის, თუნდაც ეს მსუბუქეხა ჰამლეტზე და ოტელოზე არ ამაქვს საუბარი, ესეთ შედარებით უფრო მსუბუქი პიესები, როგორ შეიძლება ამის მოხერხება თქვენ თუ გაქვთ რამე გეგმა ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რეალურად ფიქრობ რომ კულტურა საქართველოში თინეიჯერების ჰამლეტზე და ოტელოზეც მაქვს ლაპარაკი, რატომაც არა. კიდევ ერთხელ ვამბობ იმავე პრინციპით, რომ ყველაფერი უნდა ვაჩვენოთ, თუმცა კიდევ ერთხელ გეუბნებით. ეხლა მე ვერ ვიტყვი ნამდვილად, უკმაყოფილო ვერ ვიქნები უშუალო დაურზაურთან მიმართებაში, არ ვიცი იმის გამო, რომ ამ წუთას ერთადერთი კომედიაა ჩვენ თეატრის რეპერტუარში. არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში საღამო სპექტაკლებში ის გაყიდვების თვალსაზრისით იკავებს მეორე ადგილს. მე ხედავზესა, ვერაფერმა და ვერავინ ვერ მოუგო, იმიტომ რომ არ ვიცი, დუმბაძე არის იმდენად საყვარელი ავტორი, რომ დუმბაძის ნებისმიერ ნაწარმოებზე არის ასეთი ამბავი ჩვენთან თეატრში და ნუ მე ხედავზესე არის გამოცხადებული, არ გვაქვს ბილეთი, არ არის საღამო სპექტაკლზე ვლაპარაკო. მაგრამ ესეც ისევ და ისევ ამასაც ვაბრალებ მშობელს. მშობლის თაობისთვის საყვარელი ნაწარმოები და შვილს აიძულებს, რომ აი მევხედავზეზე წადინახე. კიდე ერთხელ ვამბობ, ორჯერ დავდგი საქართველოში და ბელორუსში და ნამდვილად არ ვაკნინებ ამ წარმოდგენას, რაზეა საუბარი. ძალიან მიყვარს და თვითონ ნაწარმოებით ავტორის და ასე შემდეგ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის არის პირველი გაყიდვებში. მე მგონია, რომ მე მაგ იმის პრეტენზია შეიძლება ცუდი სიტყვა, მაგრამ უკეთეს სპექტაკლები დამიდგამს. მაგრამ არა. აი ხვდებით რას ვამბობ, ამიტომ ძალიან რთულია ვერ იგებ რაზე მოდის მაყურებელი და რაზე არა. თუმცა გეუბნებით, აურზაური არაფრის გამო არის გაყიდვებში მეორე ადგილზე, სალაროს გაყიდვებს გულისმობ და არა საბავშვო რეპერტუარს, იმიტომ საბავშვო რეპერტუარში უკვე
პირველ მეორე ადგილებს ისე იყოფენ ეს მიუზიკლები და ისეთი ამბავია ალადინზეც და ურჩული და ლამაზმანზეც რომ მეტი არ შეიძლება და და სხვა ზაპრებზეც იგივე წითელ ქუდაზე რატომაც არა და ასე შემდეგ. მაგალითად აი ჩემ რეპერტუარში არის კიდე ესეთი სპექტაკლი ჯუჯა ცხვირი. ფანტასტიკური ავტორის გაუფის გერმანული ზღაპარი და არაჩვეულებრივად დადგმული გოგა თავაძის მიერ. ჩვენი თაობის რეჟისორის, რომელიც ძალიან საინტერესო რეჟისორი მგონია მე და არ ყავს მაყურებელი. ამიტომ არიციან ეგ ზღაპარი მშობლებმა. არიციან ზღაპარი, მაგრამ თან ცოტა ფილოსოფიურიც არის ეს ზღაპარი, არ არის მთლად ესე წილი ახტადახტა არ არის მარტო. მაგრამ თან სამსახიობოს შესრულებითაც ძალიან მნიშვნელოვანი სპექტაკლი. ხო, მაგრამ აი ნუ რას იზამთ? აი რაც არ უნდა, გინდა პიარი, გინდა ის, გინდა ეს, რა ვიცი. ამ დროს რო გითხრათ, რომ რამე განსაკუთრებული ჩავიდინეთ იგივე პატარა უფლისულის გაპიარებაზე, არა, უბრალოდ კახი კავსაძე მიეწერა აფიშაზე. და ბილეთს ვერ იშოვი. ანუ ისევ მივდივართ იქამდე, რომ ეს არის, ნუ კახის შემთხვევა ეს არის ნე კონკურსა თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ როცა ამ რანგის ვარსკვლავი აწერია აფიშას, რა თქმა უნდა, ის მოდის ამაზე, მაგრამ აი ამ სნობურ მიდგომებში ამასაც გულისხმობ. ხვდებით? იმიტომ რომ იმ პატარა ბავშვისთვის კახი კავსაძე არ იცის ვინ არის, ხო? მშობელს მოყავს. რეალურად და არის ესეთი ამბავი, თუმცა კიდე ერთხელ ვამბობ, მე არ ვაკნინებ არც ერთ სპექტაკლს, მაგრამ აი რო გითხრათ, პიარის თვალსაზრისით თქო, არანაირი გამორჩეული პიარი ამ სპექტაკლს არ ქონია, უბრალოდ კახის ფოტო კიდია იმაზე, რა ქვია, აფიშაზე და მაყურებელი არის გარანტირებული. ანუ ჩვენ რაღაცა სხვა ტექნოლოგიები გვჭირდება კიდე, რომელსაც ჯერ კიდე ვერ მივხვდით ეთყობა, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში, რატო ხდება ასე, რომ იგივე ამ შემთხვევაში არ არის კახის ვარიანტი, ხო, იქ ნაწარმოების სიყვარული და პოპულარობა მეხედავ ზეს თან მიმართებაში არის ეგეთ სიტუაცია, კახის თან მიმართებაში არის ის სიტუაცია და რა შეეხება ეს სპექტაკლები, იგივე დათას სპექტაკლის ზამთრის ზღაპარი, მე მგონია რომ ჯერტი დათასთვის როგორც ახალგაზრდა რეჟისორისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს იყო პირველი სპექტაკლი თეატრს გარეთ, ხო? ამას გარდა, ხო, ამას გარდა მე მგონია რომ მოზარდ მაყურებელთა თეატრს რაღაცა ახალი ფერი შემატა ამ სპექტაკლით. მე ვერ გეტყვით ახლა ის როგორ განვითარდებოდა, რომ სუანშლაგები ქონოდა და ასე შემდეგ, მაგრამ აი იგივე დათო ხახიძის და თამრიკო მამულაშვილის ნამუშევარი ამ სპექტაკლში ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი სამსახიობო ნამუშევრები და იგივე ბრესტში ვიყავით ფესტივალზე. საოცარი რამ მოხდა, ოღონდ ეხლა მე მიხარი ამაზე რომ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ სხვა რეჟისორის სპექტაკლია, მე ჩემ თავზე ვერ ვიტყოდი ამას. მოვიდა ფესტივალის დირექტორი და მეუბნება, მსგავსი სპექტაკლი ამ ფესტივალზე არ ყოფილიო, მაგრამ იმდენი წელია ვეხვეწებით ნეკროშუს რო სპექტაკლი ჩამოიტანოსო, ჩვენო ნეკროშუს რო არ მივცეთ ეხლა მთავარი პრიზიო და ამ დროს ნეკროშუსის 20 სპექტაკლი მაგ დაახლოებით დანახი და ერთ-ერთი ყველაზე ცუდი სპექტაკლი არის ის, რომელიც იმ ფესტივალზე იყო წარმოდგენილი, კნიგა იობა, იობის წიგნი ითამაშეს იმ ფესტივალზე. კონკურს გარეშეთ გამოგაცხადებთო, იმიტომ რომ თეატროდნები ამბობენ რომ გრან-პრი უნდა მივცეთო დათათავაძის სპექტაკლსო და იქო შეიძლებაო მე რომ გაგვინაცხენდესო ნეკროშუსის კომპანიაო და ამიტომ თქვენო გამოგაცხადებთო, ვითომ სტუმრის სტატუსით იყავითო. აი ამას მეუბნებიან პირადად და დათას რო უთხარი, კვდებოდა სიცილით. ბედნიერი ვარო კაცო, ნეკროშუსის დონემდე თუ ავედით ჩვენო, რაზეა ლაპარაკიო? ანუ ხო კიდე რაღაც იღბალი ხო უნდა სპექტაკლს, ხვდებით? იმიტომ რომ მაგალითად მე მახსოვს
deja vu იყო ესეთ სპექტაკლი კოტე თოლორდავა ცხონებული და ნინო ლეჟავა თამაშობდნენ პეტერბურგში გრან-პრი აიღო ფესტივალზე სპექტაკლმა სპექტაკლზე რომელზეც 20-25 ადამიანი ძლივს იკრიბებოდა ეს გრან-პრი რო აიღო და პრესკონფერენცია რომ მოვაწყოთ ტელეარხებზე გავიდა რომ აიღო გრან-პრი 3 თვის მანძილზე ბილეთს ვერ იშოვიდი ხდებით რას ვამბობ აი ეს რაღაც მიდგომები სნობური მიდგომები აი ისეთ გაუთულელ პროგნოზებს გიკეთებს რომ ვერ ხვდები სად მოდის მაყურებელი სად ვერ მოდის და ასე შემდეგ ყოველ შემთხვევაში ჩემო ძვირფასებო ეხლა ველოდებით ამ პანდემიის ასე ვთქვათ წასვლას და გვაქვს რაღაც ახალი იდეები ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი მგონია არის ჩვენთან ანა ფრანკის დღიური რომელსაც დგამს ანა ფრანკის როლის ერთ-ერთი არაჩვეულებრივი შემსრულებელი ნანუკა ხუსკივაძე და ეს სპექტაკლი მიეძღვნება ბატონი გიზოს ხსოვნას ჟორდანიასი ასევე ჩვენ გადავწყვიტეთ რომ გავაკეთოთ ნაცარქექია ოღონდ არა მხოლოდ ხალხური ზღაპარი იქ იქნება რაღაც ეპიზოდები და პერსონაჟები პოლიკარპეს ყვარყვარე თუთაბერიდან თქვენ კარგად იცით რომ ყვარყვარეს ნაცარქექია ქვია მეორენაირად თვითონ პოლიკარპესთანვე და გვაქვს ძალიან ბევრი იდეა ონლაინ თეატრთან მიმართებაში რომელიც გონია რომ დასახვეცი თემა და საჭირო თემა არა მარტო პანდემიიდან გამომდინარე ისეც როგორც ერთ-ერთი ფორმა და მუშაობთ ამ თემაზე და ველოდებით კიდევ აი ამ პროექტს და თუ გავედით რემონტზე მაშინ ცოტა ჩვენი გეგმები გადაიხედება და თუ არა და ჩვენ გავაგრძელებთ კვლავ შრომას ისე როგორც აქამდე შრომობდით აი შემიძლია გითხრათ. რაც შეეხება შექსპირის პიესებს, დღეს ძალიან არ მინდა რომ ამაზე საჯაროდ ვისაუბრო, თუმცა უახლოეს პერიოდში იგეგმება ძალიან ცნობილი ორი პიესის დადგმა, ოღონდ ჯერ ამას არ ვამხელთ და ნახოთ რა იქნება. გვარც არ დავასახელებ კოლმეულების თავმჯდომარეო რო გამომივა ეხლა მაგრამ ის წიგნით რომელიც თქვენ აჩვენეთ არისო ცუდი წინასარეკლამოთ ასე რომ მაგ წიგნს ჩვენ ალბათ გამოვიყენებთ უახლოეს ხანებში ბატონო თემურ ჰამლეტს დგამთ ნახოთ ოპა რა ინტერესოა ახალი თარგმანი არის ინსპირაცია ძალიან სერიოზული, იმიტომ რომ თარგმანი არის სრულიად გამაგიჟებელი. ვისი თარგმანი არის თუ საერთოდ არა? აა ხალხავა თარგმნა. თალბატონის არის. ლევასტამნიშვილი. ლევასტამნიშვილი. აა. ეხ. იბატონ. ძალიან დამაინტრიგეს ეხა ბატონო დიმო. და არა მარტო. მე ადრე მქონდა საუბარი სხვათა შორის თქვენი დასის რამდენიმე წევრთან ამ თემაზე რომ იქნებოდეს მე ბატონმა დიმამ დადგას მეთქი ჰამლეტი თქო და იქ ვინც იყვნენ მე ვუთხარი აი შენ ეს როლი მოგიხდება შენ ეს როლი მოგიხდება მეთქი და აი ვნახოთ თუ დაემსხვა ჩემი და თქვენი აზრი ამ თემასთან დაკავშირებით ჩუმად მომწერეთ და გეტყვით თუ დაემთხვა კარგი ხოდა ის გასული რომ იყავით საუბრობდი ამაზე ან რატომ აქ 18 ჯერ ნანახი ეს სპექტაკლი ნუ ერთი ის არის რომ ძალიან მიყვარს ყველანაირად დასიც მიყვარს პირადად ვიცნობ ყველას და მეორე ფაქტორი კიდე ის არის რომ იმპროვიზაცია აქ ხდება ანუ 18 სპექტაკლი იყო ერთმეთ განსხვავებული იყო რა დროს რას მოიპიგებს ან ნიკუშ ჩაფაიკვიძე ან დავით ხახიძე წინას არავინ არ იცის და ეს არის კიდევ ერთი დიდი სიამოვნება უყურო ამათ იმპროვიზაციას, იმიტომ რომ საოცრებებს აკეთებენ სცენაზე. და ერთ-ერთი მიზეზი ალბათ ის გამო ვნახე ამ დენჯერ და კიდევ ნახავ არის ის, რომ აი ძალიან მაინტერესებს კიდე რა
Rasi gijesh chai. Te moaciro tsakhval mitkhari da ertsa tsavidet. Damtavdes pandemiasa. Svata shoris Albanetshi ari eseti khalaki Saranda. Es ari Saberdznetis sazvartan. Ეს ცენტრისგან საკმაოდ მოშორებულია ზღვის პირას არის ესეთი პატარა ქალაქი და ადრე საბერძნეთის ტერიტორია იყო. ამ სარანდადან 25 კილომეტრში არის ძველ ბერძნული ამფიტრიონი ტყეში. საოცარია, აი ეგეთი ადგილი მე ძალიან იშვიათად მინახავს, ნუ მოგზაურობით ნამდვილად ვარ ძალიან ბევრ ქვეყანაში ნამყოფი და გასტროლებითაც და აი ამ ადგილს ქვია ბუტრინტი. ამ ბუტრინტში ყოველწლიურად იმართება შექსპირის ფესტივალი. აი ამ ამფითეატრში, ღია ცის ქვეშ, ქეშ და აურზაურს ჰქონდა ის ბედნიერება, რომ მოხვდა ის ამ ფესტივალზე. და შემდგომ უკვე, როდესაც ჩვენ მიგვიწვიეს სერბეთში ასევე ფესტივალზე და უნგრეთშიც შარშან ამ ბუტრინტის გამოძახილი იყო, იმიტომ რომ იქ იყვნენ სწორედ პროდიუსერები ჩამოსულები და ნახეს იქ სპექტაკლი და აი ამ ბუტრინტში ფათაშოლის სამწუხარო ის არის, რომ ერთსა და იმავე კოლექტივს ორჯერ არასოდეს არ ეძახიან. უკვე 70 წელია თითქმის ეს ფესტივალი არსებობს. აი საოცარი ადგილია, მე მსგავსი არაფერი მინახავს. და აი იქ მოხდა პირველი გასვლა, სწორედ საერთაშორისო გასვლა ამ სპექტაკლის და რამაც გამოიწვია ორი შემდგომი და ეხლა გეუბნებით აი უნგრელმა თეატროდნემ ჩვენ გამოვაქვეყნებთ მაგ წერილს, იმიტომ რომ ითარგმნა, ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ უნგრულ ენაზე იყო ტრანსლეიტერი ისეს და შემდეგ ვიპოვეთ მოკლედ უნგრული ენის ცოდნე და ითარგმნა და მართლაც საოცარი გამოძახილია და საოცარი ეს არის ახსნილია სპექტაკლი ძალიან კარგად და სამწუხაროდ ვერ მომისწრეს თქვენთან ჩართვამდე ამ თარგმნის რაღაც ნაწილებს მაინც გამოგიგზავნითო, მაგრამ ვერ მომისწრეს, ვერ მოაღწია ჩემამდე და ამიტომ ვეღარ წაგიკითხეთ, თორე აი მართლაც საოცარი გამოხმაურება ჰქონდა და თუ ყველაფერი კარგად იქნა, მე მაინც მგონია რომ ამ სპექტაკლს ჯერ კიდევ აქვს ძალიან დიდი მარშრუტები მსოფლიო სხვადასხვა ფესტივალებზე. ეხა თქვენ თარგმანები ახსენეთ ამ რეცენზიების და ზოგადად მინდა აღნიშნო, იმიტომ რომ შეიძლება ბავშვებმა ეს არ ეცვიან, რომ უცხოური პრესა თქვენი თაობის წარმომადგენელ რეჟისორებზე ძალიან ხშირად წერს, მაგრამ ამისი თარგმნა არ ხდება. იგივე გოგი მარგველაშვილი, იგივე ავთოვარ სიმაშვილი, ნუ თემურ ჩხეიძეზე და რობერტ სტურვალზე არ მაქვს საუბარი უკვე, აქ ზედმეტი არის ყველაფერი, მაგრამ აი ამ სამწუხარო რეალობაში გვიწევს ცხოვრება, რომ ჩვენი აი ზუსტად თქვენი თაობის რეჟისორები ამიტომ არ არიან იმ დონეზე ჩვენ ქვეყანაში დაფასებულები რამდენადაც უცხოეთში. ეხლა მე ელენე ძვირფასო მინდა ვისარგებლო აი მაკას ამ ინიციატივით და ჩართვით და ძალიან გამეხარდება თუ აი რომელიმე სპექტაკლს როცა თეატრი აღდგება, სულ ერთი აღნებავთ, ნუ ეხა აურზაურზე დღეს ვისაუბრეთ და გნებავთ იგივე აურზაურზე, მაგრამ იგივე ბილოქსი ბლუზზე იქნება ეს თუ სეილემის პროცესი იქნება თუ ევანგელიონი თუ იგივე სხვა რეჟისორების სპექტაკლები, ქარიშხალი, მეფელირი თუ ასე შემდეგ, რაც გვაქვს რეპერტუარში, რომ მოგიწვიოთ მთელი გუნდით და შეიძლება მსახიობებისთვის ძალიან რთული იყოს მოსასმენად კრიტიკა და ნუ დავისწრებ მსახიობებს, იმიტომ რომ მსახიობები საკმაოდ ის, მაგრამ მე სიამოვნებით შეგხვდებოდი და ნებისმიერ კრიტიკულ აზრს მივიღებდი ნებისმიერ თქვენთაგანისგან, იმიტომ რომ ეს იქნებოდა ძალიან საინტერესო. აი მე ოღონ თეატრები გაიხსნან და ოღონ მივიდეთ და მეტი ჩვენ რა გვინდა. იმათო თეატრები მე მგონია რომ გაიხსნება. მე სულ ელივით დავდივარ ყოველ დღე, შევდივარ, რას ვაკეთებ ვერ გეტყვით, მაგრამ ვარ, იქ ვარ. ასე რომ აი ეს გომარეობაა.
ბატონო, დიმის რა მაინტერესებს? რამდენად რთული, ანუ უბრალოდ, რა ვიცი, ადვილად შეიძლება იყო, როდესაც რამდენიმე როლზე სხვა ბევრი მსახიობი ყავთ, აი მაგალითად ბეატრიჩე სამი მსახიობი თამაშობს და სხვა შორის ერთმანეთგან სრულიად განსხვავებული მსახიობები აირჩიეთ ბეატრიჩეს როლზე და მაინტერესებს აი ეს როგორი იყო ამაზე მუშაობა. იცით რა, ნუ ეგეთი ექსპერიმენტი რა თქმა უნდა სხვა შემთხვევებში ნაკლებად არის. მან დიყო ესეთი ამბავი, რომ მე იდეაში როცა ვიწებდი ამ სპექტაკლზე მუშაობას, ორ მსახიობზე ვფიქრობდი, ბეატრიჩეზე დასიდან. ორ მსახიობზე. და მოხდა საოცარი რამ. ერთი მსახიობი უცებ ვიგებ რომ არის ფეგმძიმეთ და მიდის დეკრეტში და მეორე მსახიობი 6 თვით წავიდა ქვეყნიდან რაღაცა კურსებზე. აქედან გამომდინარე უცებ აღმოჩნდი რომ დასში ფიქრობდი ამ ორზე და უცებ არც ერთი აღარ მყავს და ამ დროს ვიწყებს ხე. ეკა დავახადე და მეორე ვინ არის ვერ მიხვდები იყო. ხო, სალომე მაისაშვილი. აა მაისაშვილი. სალომე მაისაშვილი. და უცნაური რამ მოხდა, განაწილებაში როლებად ქალები არ გამინაწილებია. გვარები დგავა ნაწილე და დაახლოებით 9 თვე 20 დღეც შეიძლება ითქვას, მიდიოდა აი ჩვეულებრივი სტუდენტურ ეტიუდური რეპეტიციები, რომ დაგველაგებინა ვინ სად დაგვესვა როლებზე, ქალთა როლებს გულისმო. აი ესეთი მდგომარეობა იყო მან. და ამიტომ აღმოჩნდა უცებ სამი ბეატრიჩე. ხო, თორე ეგ იდეა ნამდვილად არისო, თუ დააკვირდებით, უცებ არის ერთი ურსულა და ერთი ორი და აქ არის სამი. მაგარი რაღაცა ესე დაალაგდა. ამით არაფერი დაკლებია თამარ ტყემალაძეს რომ დუბლი ორის გარეშე დარჩა, მაგრამ ნუ ფაქტია რომ აი ეგ იყო. ბიჭები იყვნენ განაწილებული როლებზე, ბრძანება აი ასეა გამოცებული. რომ განაწილდნენ ლეონატო ეს ის და აგრეთვე ქალბატონები და ჩამოწერილი იყო გვარები და აი უკვე უშუალოდ მე და ბატონმა დია მარღანიამ ვიმუშავეთ თითოეულ მათგანს ყველა როლი აქვს ნათამაშები რეპეტიციაზე. აი ნამდვილად არ ვიცოდი. ხო, აი ეგეთი ამბავი იყო ქალებთან მართებაში, იმიტომ რომ აი ესე წინასწარი შეხედვით ბრძანება რომ და გამომეკრა და ეს ორი მსახიობი გამენაწილები და უცებ აღმოჩნდი ამ რეალობაში. არ ვიცი ეს კარგი იყო თუ ცუდი სპექტაკლისთვის, მაგრამ ფაქტია რომ მივიღეთ აი ეს შედეგი რაც მივიღეთ და დღეს ხო სამი თეატრიჩე ორი ჰერო. აი ესე და გამომეკრა. ხო ბატონო. სვათაშორის ამ სპექტაკლის პრემიერები ჩვენ მქონდა რეგიონებში. სამივე საპრემიერო ჩვენება ჩვენ ვითამაშეთ რეგიონში. გორის კომედიის ფესტივალზე იყო პირველი ჩვენება, შემდეგ ვითამაშეთ საგარეჯოში და ბოლო მესამე სპექტაკლი ვითამაშეთ რუსთავში. მხოლოდ ამის შემდეგ იყო დედაქალაქის პრემიერა, ასე ვთქვათ. აი ეგრეც იყო ასე. აი ეგ კიდე თალკე საკითხია, რომ უნდა მოხდეს უფრო მეტი ყურადღების დატანა და ანუ მე ანუ მიმაჩნია რომ ამ ბოლო დროს უფრო ხდება ესე ვთქვა, აი ბოლო წლებში რეგიონებში თეატრის განვითარებას აქცევენ, ჩემი უფრო მეტად წოლებას ვიდრე ადრე იყო და ძალიან მომწონს და ანუ მიმაჩნია რომ ანუ ხოლმე ეხლა ეს კულტურული მაგას არ მეპირფერები ნამდვილად, მაგრამ ამ თეატრცოდნეთა თაობის ბრალია ეგ ყველაზე მეტად. მათ აიძულეს პრაქტიკულად სახელმწიფოც რომ რეგიონის თეატრებისთვის ყურადღება ყოფილიყო გაცილებით მეტი. იმიტომ რომ პრაქტიკულად არ არსებობს როგორი ხარისხის სპექტაკლიც არ უნდა დაიდგას ნებისმიერ რეგიონალურ თეატრში, აქედან მიდიან და უმრავლეს შემთხვევაში საკუთარი ხარჯით მიდიან და ჩადიან, ნახულობენ და მათ შრომას აფასებენ. ჩემო ძვირფასებო, აი ახლა მე შემთხვევით თარგებლობ და გუშინ გარდაიცვალა ზუგდიდის თეატრის სახიობი ზემფირა გუნია. აი ზემფირა გუნიას და მე თვითონ სამ სპექტაკლზე ვიმუშავე ამ ქალბატონთან. მე ვერ მიტყვირო. ზემფირა გუნია იყო ვერიკო ანჯაფარიძე, ან სესილია თაყაიშვილი, ან თამარ ჭავჭავაძე,
მაგრამ ვერ იყოს იყო სესილია თამარ ჭავჭავაძეს და ყველაფერი ერთად აღებული ქალაქ ზუგდიდისთვის. იმიტომ რომ ამ ადამიანმა თემურ ჩხეიძე რომ მუშაობდა სამხატრო ხელმძღვანელად, აი მაშინ მივიდა თეატრში. აი იმ პერიოდიდან მოყოლებული უმძიმეს პერიოდებში ომი იყო ზუგდიდში, ხალხო 90-იან წლებში ტანკი დაეჯახა შენობას, დააწვეს თეატრის ინვენტარი, რომ გამთბარიყვნენ ჯარისკაცები. აი ამ ყველაფერს რო გაუძლო ისეთი ქალბატონი გახლდათ, ქალბატონი ზემფირა და ბოლო წუთამდე, ბოლო იმამდე აი თბილისში ყავდა, ჩამოყალიბდა სამკურნალო და გაიქცა, რომ არა არაო იქო შეზღუდვები იხსნებაო და შეიძლება თეატრი გაიხსნას და დავჭირდეთო. და აი ესეთი უმძიმესი ავამყოფიც კი გაიქცა თავის დას თბილისიდან და წავიდა ზუგდიდში და ეს და ასეთი ადამიანების არ დაფასება არის წარმოუდგენელი, ხვდებით? და თან ტრადიციულადაც და ისტორიულადაც ჩვენ რეგიონებში ყავდა საუცხო სამსახიობო ძალები. პრაქტიკულად არ არსებობდა რეგიონის თეატრი, სადაც არ იყო ორი, სამი ისეთი ვარსკვლავი, რომელიც ნებისმიერ თეატრს დაამშვენებდა. მაგალითად, 94 წელს ტაბლიაშვილი მარჯანიშვილის თეატრში დგამდა მაია წნეთელს და კომისიამ იმჟელა, იქ მაშინ საბჭო იყო, სარეჟისორო საბჭო და გადაწყვიტეს, რომ მაია წნეთელის როლზე მოიწვიონ თინა ბურბუთაშვილი თელავიდან. სრულიად ფანტასტიკური მსახიობი თელავის თეატრის. ჩამოვიდა თინა, რომ დაურეკეს, ახლა რომ მოდიო და ჩამოვიდა და უთხრეს, რომ ასე ასეო. და თინა მუთხრა: მეფე რეკლეს მერეო, ყველაზე პოპულარული ადამიანი ვარ თელავშიო და აი მაგას ვერ გავწვლიო და ჩემ ქალაქს ვერ დავთმობო. და არ გადმოვიდა და დარჩა იმ თეატრში და მართლა იყო ლეგენდარული მსახიობი, ისევე როგორც ჩელთისპირელი იმავე თეატრში, იგივე ლამარა თურმანიძე მაგალითად, ოზურგეთის თეატრში იგივე ალიოშა როგავა და პეტრე წულაია, დაგმარა გოგიჩაშვილი იგივე ზუგდიდის თეატრში, ჭიათურის თეატრის არტისტებზე საერთოდ არ შეიძლება და ქუთაისის და ბათუმის, ნუ იქ არის მთელი ფეიერვერკი არტისტების, გორის საოცარი თეატრი საოცარი არტისტებით და ეს ხალხი იქ რეგიონებში ქმნიდა ტრადიციას მაყურებლის და ის წვეტა რაც ყვეტაც მოხდა, აი ამ ადამიანების დამსახურება, რომ იმ ხალხს ეხა ნიარა ჭიჭინაძე ეწოდინებოდა ვინმეს, რომ არ ყოფილიყო ეს თეატრწოდნეები. არა და სრულიად ფანტასტიკური არტისტია და ჩარჩენილი იყო იმ ერთ ქალაქში. და ამ ადამიანებმა მარტო დურუძე რამდენჯერ იყო ეს ქალი წარდგენილი. ხვდებით რას ამბობდა? აი ძალიან მნიშვნელოვანია და კიდე უფრო მეტად თუ დავაფასებთ რეგიონალური თეატრების აი ამ არტისტებს, რომლებიც აი თავგანწირვით შრომობენ იმისთვის, რომ ადგილებზე თეატრები შენარჩუნდეს. თავგანწირვა ეს, სხვა არაფერი არ არის, ხალხო. იმიტომ რომ თბილისის თეატრის მსახიობებს აქვთ კიდე რაღაცა ნი გახმოვანებაზე დარბიან, იქ რეკლამა უფრო მეტია, სერიალებში უფრო მეტია, კი ეკამჟავანაძე აქტიურად ცდილობს იმათ ჩართვასაც ამ სერიალებში რეგიონალურ თეატრების მსახიობების, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ხო არ არის ის ბალანსი. და აი ამან იმ ფესტივალებმა, ფოთის ფესტივალმა, ქუთაისის ფესტივალმა, გორის ფესტივალმა, ოზურგეთის ფესტივალმა, ამ თეატრწოდნეობის მოძრაობამ, ყველა სპექტაკლზე რეცენზიებ ჟურნალ თეატრი აიღეთ. იქ თბილისის თეატრზე შეიძლება ერთი წერილი იყოს და ძირითადად სულ რეგიონებზეა წერილები, იმიტომ რომ სწორია, იმიტომ რომ იმ ადამიანებს ეს თქვენ არ იცით, მე ნამუშევარი ვარ ზუგდიდში 4 წელი. იქ წერილის მოხვედრა იმ ქალაქისთვის, იმ თეატრისთვის და იმ მსახიობებისთვის არის ძალიან დიდი ჰაერი. ძალიან დიდი ჟანგბადი და ძალიან დიდი мотиваცია იმისა, რომ კიდე უფრო მეტი იმუშაონ და იშრომონ და შექმნან. და ამ ხრივ ეს მე მგონია, რომ იგივე აურზაურის ესეთი ვოიაჟი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის პირადად და ჩვენ თეატრისთვის და მე მეც გეტყვით ზოგადად,
minimum 50 გასვლითი სპექტაკლი მაქვს წლის მანძილზე. Minimum 50. Არ მინდა ახლა დავასახელო და ერთ-ერთი თეატრის ხელმძღვანელს ველაპარაკებოდი რეგიონალური თეატრის. Ну, კითხე ხა რა გაქვთ ბიუჯეტი, რამდენი სპექტაკლი გაქვთ წელიწადში და რაღაცა და მითხრა რომ წელიწადშიო თამაშობო 16 სპექტაკლსო. Იმის ჩათვლითო ფოთის ფესტივალის ჩათვლითო. А, მიხვდი რომელზეაც ვამბობ. Კი, მიხვდი. Ოდა, მე უთხარი პირდაპირ. იცი რა, რა ვქნაო, აბა 200,000 მაქო, სუო ბიუჯეტიო. Მე რო ვიყო მეთქი, აი ძმაკაცურად გეუბნები მეთქი. მოხსნიდითო. აი 200,000 არ მინდა მეთქი. 100,000 მაგის ნახევარი დამიმატონ მოზარდ მაყურებელთა თეატრს და შენ რეგიონში ბევრად მეტ გასვლით სპექტაკლს გავაკეთებ. ვიდრე 16. რას ნიშნავს? მე ვთქვა 16 სპექტაკლი და მაშინ როგორ გონია? მაყურებელს თუ გადააჩვევ თეატრს, ის უკან აღარ შემოგივა. დიახ, უნდა ითამაშო 5 კაცზე, 7 კაცზე, 10 კაცზე, მერე 15-ზე, 20-ზე და მერე გახდება 100. იმიტომ რომ თუ შენ არ ქმნი იმ პროდუქტს, რომ მაყურებელმა იცოდეს, რომ მე რომ მივალ იქ სპექტაკლი დამხვდება, არა კონკრეტულ სპექტაკლზე მოდის, მაყურებელი მიდის თეატრში. და თუ თეატრი არის მუდმივად გამოკეტილი, ის ვერასოდეს ვერ იცოცხლებს კონკრეტული 1-2 სპექტაკლი. და აი ამას როცა დიდი თეატრი, ძალიან ბევრი რეგიონის თეატრი ამას აკეთებს და ადეკვატურად არის თეატროდნების შეფასებაც და მაყურებლის რეაქციაც. აი ეს არის რეალობა და რას იზამ. ზოგჯერ გამოგვდის, ზოგჯერ არ გამოგვდის, ეს ყოველთვის ასე იყო და ასე იქნება. არავინ არ ვარ დაზღვებული ცუდი სპექტაკლისგან და მე არ მეგულება არც ერთი რეჟისორი, რომელსაც უნდოდეს, რომ ცუდი სპექტაკლი დადგას, მაგრამ რას ვიზამ? ზოგჯერ გამოდის, ზოგჯერ არა. მე მგონი მოზარდი ყოველთვის ცოცხალი თეატრი, იმიტომ რომ წეიწაცი და მასე ვერ მიყვი. მასე ვერ მიყვი, შემოკარგებო ნამდვილად, იმიტომ რომ მართლა რაოდენობა არ არის მთავარი. კი, ჩვენ ყველაზე მეტ სპექტაკლი გვაქვს, მეტი პრემიერა გვაქვს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაცას აქვს ჩვენზე ნაკლები, გინდა ერთი, გინდა მეორე მონაცემი და ის რამე ჩამოგვივარდებოდეს, მასე ნამდვილად არ ვფიქრობ. პირიქით, მე ძალიან მიყვარს და ძალიან პატივს ვცემ ჩემ კოლეგებს და ყოველთვის, სხვათა შორის დღეს ჩემი ერთ-ერთი კოლეგა სოსონ ემსაძე გახდა 50 წლის და აი თქვენი საშუალებითაც მინდა დიდი სიყვარულით მივესალმო და მიულოცო მას ეს არაჩვეულებრივი საიუბილეო თარიღი. ბატონო დიმიტრი, ვინაიდან თემას გადავხვეთ და უკვე შექსპირზე იმდენად არ ვსაუბრობთ, მინდა ისეთი კითხვა დაგესვათ, რომ დღესდღეობით ძალიან დიდი არის საკითხი იმაზე, განსაკუთრებით ახალგაზრდებში, რომ თეატრებში ეგრეთ წოდებული შეშვება არ ხდება რეჟისორების. ანუ ძალიან ბევრი თეატრის კარი დღესდღეობით არის დაკეტილი ახალგაზრდა რეჟისორებისთვის. შესაბამისად, ესენი ცდილობენ, რომ ალტერნატიული სივრცეები მოძებნონ და ამან გამოიწვია ერთგვარი აგრესია აკადემიური თეატრების მიმართ. აი თქვენი პოზიცია როგორი არის იმასთან დაკავშირებით? აი თუნდაც ჩემო ელენე, ვირფასო. ექსპერიმენტული სივრცე არსებობს და ახალგაზრდებში როგორ ხედავთ პოტენციალს? კი ბატონ. მე გეტყვი ელენე, თქვენ ვერ დამისახელებთ ვერც ერთ შემთხვევას, რომ ჩემთან მოვიდა ახალგაზრდა რეჟისორი და მე მას სპექტაკლის დადგმის შანსი არ მივეცი. ესეთი არ მომხდარა არც ერთხელ. მე მეც გეტყვი, ორჯერ ჩვენ გამოვაცხადეთ კონკურსი, რომელიც იყო გამოკრული უნივერსიტეტის ორივე შესასვლელში, იყო უნივერსიტეტის ვებგვერდზე, დრამის ფაკულტეტი როა სოციალური ქსელი იმაში და თქვენ წარმოიდგინეთ, არც ერთი წინადადება იმისა, რომ სპექტაკლი დაედგათ მოზარდის თუნდაც ექსპერიმენტულ სცენაზე არ ყოფილა. რა შეეხება ჩემს მიდგომას, კიდევ გიმეორებთ, სახეზეც არ ვიცნობდი ნიკა საბაშვილს. ნანახი მქონდა მისი ქალდის წვიმა. აი ესე უბრალოდ ნანახი მქონდა, აი რო ვითამაშა
Kievis kuchaze ragats darbashi ai konda nanakhi. Ai ase Facebook-it movzebne, moviqvane, shtatshi chavsvi spektaklebi miveci, ase shemde. Dadga spektakli datam, dadga spektakli Levan Kobliyanidze, dadga Gio Kantariam, dadga Avto Diasamidzem, dadga Guram Bregadzem, ravit, zalyan bevrma dadga, anu qvelam dadga vints movida. Akhla კიდე ერთხელ ვიმეორებ, მე ძალიან ძნელად მეტი არ ვიცი, მე როგორ შეგო, მეც გეტყვით, გეგას დაუძახე ამასინა. Და უთხარი პირდაპირ რომ იყო ესეთი რამ, რომ ინსტიტუტის ფაკულტეტის საბჭოზე ითქვა რომ რაღაცა გადასახადის პრობლემა აქვს ამ ბავშვსო და იქნებ გადაუვადოთ და რაღაცა და რაღაცა. Მაშინ მე გიორგის უთხარი კიდეც ჩვენს დეკანს რომ გიორგი რაღაცნაირად ისევ ქნათმეთ კი რომ კაცმა დურუჯი აიღო სტუდენტურ სპექტაკლში და რაღაცა იქნება ან გავანთავ არა ამის იურიდიული უფლება არ აგვაქვს. Ну, გასაგებია მივიღე ხა რაც მითხრა გიორგიმ შაუტაშუმა რომ არ აგვაქვს, ესე იგი არ აგვაქვს. Ამიტომ ამდექი და მეორე გზა მოვძებნე რომ დავიბარე ეს ბიჭი მასაც პირადად არ ვიცნობდი და შევთავაზე პირდაპირ დადგმა სპექტაკლის და მე უთხარი ჰონორარსაც გადაგიხდით ყველაფერი ასე შემდეგ და ეს სწავლის ფულიც ისეც. Მან ძალიან საინტერესო პასუხი მომცა, რომელზეც არ მაქვს მისგან უფლება თქვა საჯარო და ამიტომ ვერ გეტყვით ამ ეტაპზე ჩვენი შეხვედრა არ შედგა, თუმცა პერსპექტივა არის იმის რომ იმუშავებს. Კიდევ ერთხელ მიმეორებ, ჩემთან არ მოსულა არც ერთი რეჟისორი, რომელსაც ჰქონია კონკრეტული პროექტი და მე ის არ მიმედია ან გამიშვია გარეთ. Ესეთი რამ არ მომხდარა და არც მომავალში არ მოხდება. ოღონდ კი რაღაც ინიციატივა გამოიჩინონ, არ არის აბონემენტო დაუშვათ. Aim თვალთახედვით, რა თვალთახედვითაც მუშაობთ. Ჩვენ გვაქვს ექსპერიმენტული სივრცე, იმ ექსპერიმენტულ სივრცეში დაიდგა ბოლო-ბოლო ის 1945 წელიც და სხვა სპექტაკლებიც, ძალიან ბევრი სპექტაკლი გადის იქ. Ეხლა ამ სპექტაკლებით გადის სხვათა შორის მინდა თქვა. ბატონო? ანუ ექსპერიმენტულ სცენაზე ორი ისეთ სპექტაკლი დაიდგა, რომელიც მართლა სიახლე იყო მოზარდისთვის, ერთი სიკვდილის შემდეგ შეყვარებული და მეორე 11, რომელიც ანუ ასევე გეთახმებით იმაში, რომ არც ერთ რეჟისორს უარს არ ეუბნებით, იმიტომ რომ მოზარდის სხვა ხელმძღვანელი რო ყოფილიყო, ალბათ ამას არ დათანხმდებოდა ჩემი აზრით, იმიტომ ძალიან თამამი განაცხადა. Არა, რა ყოველთა ექსპერიმენტული სცენაა და რატო არ უნდა დავთანხმდე? Არა, კი ბატონო. არავით არის ხო, არა, არა, გამორიცხული თემაა ეგ. მე კიდე ერთხელ გეუბნებით. მე უარი არ მითქვამს არავისთვის. Და კიდევ ვიმეორებ. რეჟისორებსაც ხო არ ჭირთ ცოტა სნობური მიდგომა, რომ აუ მოზარდში ვერ დავდგამ. ეს ხო არ ხდება ნეტავ. იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვამბობ, ეს მეც მესმის, რასაც თქვენ ბრძანებთ, მესმის რომ აი თეატრების კარი არის დაკეტილი. Როგორ დავიჯერო რომ თეატრების კარი არის დაკეტილი, როცა თუნდაც შარშან და შარშანწით ჩემ თეატრზე არ ვლაპარაკობ, მარჯანიშვილის თეატრში ლევან წულაძე დადგა ერთი სპექტაკლი. ერთი. ციცინო კობიაშვილმა დადგა ერთი სპექტაკლი. მეტი შტატში რეჟისორი თემო კუპრავა ყავთ, ხო კიდე ის ჭოლასთან ერთად დადგა. Იმან ცალკე არ დაუდგა. Დანარჩენ იყო სულ მოწვეული რეჟისორები და ჩემი თაობიდან არავის არ დაუდგა სპექტაკლს თუ ახალგაზრდებმა დადგა. Და რას ნიშნავს რომ კარი დაკეტილია, ცოტა ვერ ვხვდები. არ ვიცი კონკრეტულ რომელიმე კონკრეტულ თეატრში თუა კარი დაკეტილი არის სხვა თემა. სხვა შემთხვევაში დოიაშუთან რამდენმა ახალგაზრდა რეჟისორმა დადგა სპექტაკლი. რამდენმა დადგა იგივე? ბენიაზით, აი ამდენი ექსპერიმენტული სივრცე რო არის არსებობს საქართველოში და ამდენი აუთვისებელი დარბაზი ამასთან ერთად. აი ეგ რისი ბრალი შეიძლება იყოს? იცით რაშია საქმე. Ну, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ელენე ალბათ არის ფინანსები, იმიტომ რომ ну, გინდა არ გინდა
რაღაც ფინანსები მაინც არის საჭირო. ეს არგუმენტი ვერ არის, რომ დაუშვათ იგივე გეგა სპექტაკლზე, აი არაფერი არ ჭირდებოდა კაც, უკაპიკოდ დადგა ისეთ სპექტაკლი, რომ აიღო. კი, მასე დადგა ერთს, ა ორს და მორჩა, მერე მაინც გჭირდება ეს ფინანსები. Ginda, arginda, ik costumi ginda, rahat, detali ginda, rekwiziti ginda, musica ginda, bolo, bolo, da, sulase, emis doneze, tonis doneze, vezi. Sahio, sa bolo, ce-am și Ana Zaure Baunda, e Sahio, e harit, chiar cu bian. Ara, men, la paracob, am șem tova și saham ți pot ia trep, s-a dat Sahio, a, helpasi. Ai imat visa țara, helpasi, ichideți, sua problema, da, sua. Isa, e kide katastrofa, imito ro, is mozdraobebi, ra mozdraobebi, igive samepo uplistiačia, igive ai hiasivceșia tu, sva nebismier alternativ, pardze romeli cehla mravlada, rad za sasiharulua, amat tum hardačera, reknat. Nu entuziasm ze drevandel droši, zalian ditha, zverga kačaven, elementarula čia, adamianev, da, elementarul, unda ihnes gadahtili tore. Rătcama unda, ce n arceti, ar artiseti, gapfune bulebiro, vana zgaureba condesiser, rat somasat, ciao divart, se va la verz gadaval teatru neptan, romlepsat, practiculat, arts asparezia, arcem osavali, ca visi specialul. Etroba mainz, indenat miuchovni arian, eget kultspelobas ro. Tladase, verim, vitkhove aktivurat saqveduri chenishnats isit esets. Me magalitat mkonda erti orje ragatsa shepa ekreba teatsodnestan isit ara chem spektakze, artser chem khoes chem spektakze, rats arunda მძიმე იყოს მე მაგასაც, მაგრამ სამხატრო ხელმძღვანელის პოზიციიდან დღეს ფიქრობ, რომ ალბათ ეს შეფერებაც არ იყო საჭირო და ზედმეტი იყო, თუმცა ვიცი სამხატრო ხელმძღვანელი, რომლებიც გაცილებით უფრო რთულ პაექრობებში არიან ხოლმე ჩაბმული. Კიდე ერთხელ ვამბობ, ყველამ უნდა ვცეთ პატივი ყველამ ჩვენ პროფესიას და სხვის პროფესიას და თეატრწოდნეობა როგორც პროფესია, მე მგონია თეატრის განვითარებისთვის არის უმნიშვნელოვანესი და აქედან გამომდინარე ჩვენ თეატრები თუ არ შევუწყობთ ხელს მწოდნეებს, ისევ თეატრის განვითარების გზას დავაზარალებთ. იმიტომ რომ ეგრე არ არის. ეგ არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და აუცილებელი. Ისმენ დემეტრე. გამარჯობა ბატონო მიტრი, როგორ ძანდე? Არა მიშო. Ara, ce mă hodi uțe, cadr și da, mi picre la mec. Vă dăm de mic. Ia. Doamne, așa nu-i mare, să-i zic pe tila, da. Arme smis. Că zici-o ții? O, ismis e ca ce-mi ghmă tu, ară? Ismis? Iba, da. Adon, de-mi ziam, ne ghmă, e ca ce-n zilita dat studente bi sau grob tchome, reisore psa mudmivat ima de rat mokțos, rat kargia, rat, aia, rat sa tahtat seba și mokțos, rat sunat nip iese psim dad, mi psa se bi dat se-am zirma gam. Titko zhana ham, ce-n go, havi zgleva hom, ro, ce-n profesii zi zara fnate li kritika cari, zho, es ho bune brui procesi, ar odisac, ragața zagre, რომ შედეგიანად მე არ ვამბობ იმ კამათს, რომელსაც არაფერი არ მოაქვს. მე ვამბობ იმას, რომ რაც არ მოგწონს, იმას ღიად ამბობ, ხო? მე როდესაც თქვენთან ვიყავი მოსული, ისმის ხო ჩემი? დავკარგე ხმა. ისმის, თუ არის ისმის? აი, ეხლა ისმის. რაღაცა მინდა. აა, ეხლა ისმის ჩემი, ხო? იახ.
Ziasta, amas amobdio, ჩვენი პროფესიის ნაწილიც არის კრიტიკა, ხო, ჩაოლებრივად. Მე როდესაც თქვენთან ვიყავე ჩაწერაზე მოსვლიმდნენ, სხვა აურა დამხვდა თქვენი მხრიდანაც, ნიკუშას მხრიდანაც, სახელების მხრიდანაც. კი, მახსოვს მე ძალიან აქტუალური სამხატო ხელმძღვანელის უხაროდეს. ესე უხაროდეს მოსვლა და ჩაწერა და მე საუბარი ესეთი უშუალო სიტუაცია რომ შეიქმნას. ანუ არ ყოფილა, ყველგან ვიყავი მართლა და მართლა სამი გუზნია ეს და ამისთვის მართლა მადლობა და მე სულ ამბობ ხოლმე რა, ძირითადად პატარა სტალინებს ვეძახი რა ამ თეატრის რაღაც ნაწილს, ვისაც ვინც არის სამხატვრო ხელმძღვანელი, იმდენად კაცები და იმდენად სხვანაირები არიან ხოლმე, შემთთვის ყოველთვის ასე მიმართავ ხოლმე რა, ანუ ამბობ ხოლმე თუ ესე ღიათ არ უძნობინებთ, არ ამბობ ეს პატარა სტალინი ხარ მეთქი, აი ეს იმდენად მომეწონა ეს თქვენი დამოკიდებულება და მიდგომა სახეობების მიმართ, მიდგომა ჩვენ მიმართ, ყველას მიმართ, თუნდაც ყველაფერს თავი დავანებოთ, აი ჯგუფი რომ შეიქმნა თუ გახსოვთ Facebook-ზე, სადაც დახურული ჯგუფი იყო და მე თქვენ რო დაწერეთ, რომ გეპატრიჟებით სპექტაკლზეო, ხო, ესეთი რაღაც იყო. აი თქვენი ეს მიდგომა ფიქრობ საჭიროა და მაგალითის მემცემიც უნდა იყოს. აი როგორ ფიქრობ თქვენ, რამდენად საჭიროა ეს დიპლომატორი დიპლომატია რეჟისორსა და მსახიობებს შორის, ან იმ ადამიანებს შორის, ვინც დაინტერესებულია თეატრით. აი თავისებური მიდგომა უნდა ხო თქვენ, ხო არ ხართ ეს ადამიანი, ვისაც თქვა არ აინტერესებს რა სიტყვიან მასზე რას დაწერენ და რამდენად კარგს ან თუ სიტყვა სულერთი ეს არ არის ხო თქვენ თვის რეალურად. აი რას როგორ ფიქრობთ, რა მეთოდი არის ესეთი საჭირო, რომ არ დაიკარგოს აი ეს კონტრასტი სწორი დამოკიდებულებებს შორის, არ იყოს რაღაც აი როგორ ასგურის ხალხი ისეთ არ იყოს ისმის ჩემი ხმა თუ არის ისმის. იგი ისმის. გონი და გონი არის ისმის ხო? თუ ისმის. ისმის. აი ამ ურთიერთობების თასა, აი ახლა რეჟისორის ურთიერთობა სხვებთან მიმართებაში, აი რამდენად მნიშვნელოვანია, აი როგორი უნდა იყოს, ამას მაინტერესებს. თქვენ როგორ ფიქრობთ და თუ ატყობთ იმას, რომ მართავს ამბობ, აი თუ მეთანხმებით ამაში რა, ეს მაინტერესებს და როგორი არის თქვენი რჩევა, თქვათ თუნდაც თქვენზე პატარა თაობის რეჟისორების მიმართ, თქვენ თაობის რეჟისორების მიმართ, ან თქვენზე უფროს თაობის რეჟისორების მიმართ. აი რა მოგწონთ და რა მოგწონს მათი დამოკიდებულებები ხების მიმართ, აი ეს ძალიან ისეთი საკითხი არის რა. ეს რა გიყვი, მე ნამდვილად მოხდი ოჯახში, როცა დავამთავრე თეატრალური ინსტიტუტი, მაშინ ინსტიტუტი ერქვა და მივედი მარჯანიშვილის თეატრში სამუშაოდ. მოხდი ოჯახში, აი აბსოლუტურად ოჯახური მიდგომა იყო მაშინ, იგივე თემურიდან, ბატონ თემური დამხვდა იქ, ქალბატონი მედეა, გოგი თოდაძე, დათო ანტულაძე და აი ეს იყო რეჟისტურა მაშინ თეატრის და იყო ეს ნამდვილად და უფროსთაობასა და თაობებს შორისაც ურთიერთობაში ნამდვილად იყო ძალიან მნიშვნელოვანი რამ ეს ურთიერთობა ერთმანეთს გამოცდილება რაღაცა შენიშნას გაძლებდნენ ისე ტაქტიანად, აი ისეთი ტაქტით მიდიოდა, მე არ მავიწყდება იგივე ლენა ხეფშიძესთან ურთიერთობა, იგივე კოტე მახარაძესთან, სოფიკო ჭიაურელთან, ძალიან ტაქტიანი იყო ეს ყველაფერი. მე რაღაცები ნელ-ნელა დროთა განმავლობაში აიჭრა, აირია და აირია, მაგრამ მე წავედი მე ზუგდიდში. ერთ რამეს ვამბობ, ჩემთვის არავითარ მნიშვნელობა არც კაბინეტს, არც თანამდებობას არ აქვს. მე დღეს ვარ იმ ოთახში, ხვალ არ ვიქნები და ამისგან არანაირი ტრაგედია არ არის და არც უნდა მოხდეს ამისგან ტრაგედია და ჩემი თანამდებობრივი გამოყენება რაღაცა იმისთვის, რომ მე ვიღაცაზე რაღაც ბულინგი განვახორციელო, ძალიან ჩემთვის ეს არის აბსოლუტურად გაუგებარი ფენომენი და მე თუ მინდა რომ ჩემი დასის წევრი თანაშემოქმედად იქცეს რასაკუთრად პირადად და არაფერი განსაკუთრებული ამაში არ ხდება და ახლა მე რა უნდა ურჩიო ვინმეს, ყოველას აქვს თავისი ცხოვრების წესი, გზა და მეც დარწმუნებული ვარ რომ ყველა ადამიანი უნდა იქცეოდეს ისე რომ მოექცეს ადამიანებს ისე როგორც უნდა რომ მათ მოექცნენ პირადად. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არც ერთი არც მსახიობი, არც რეჟისორი, არც მხატვარი, არც თეატრონე და არავინ ვინც ემსახურება ამ ხელობას თუ არ ემსახურება და ზოგადად არც ერთი ადამიანი არ არის დაზღვეული შეცდომისგან. ამის გამო
შეცდომის ეს ხო არ არის, ეს არის შემოქმედებითი პროცესი, სადაც რაღაცა შედგება, რაღაცა ვერ შედგება. Მაგ დადგმული 66-67 სპექტაკლი. ორი მაინც თუ შედგა, არის ძალიან დიდი მეტნიერება. Თუ არა ახლა ამაზე დავდგედა, მეიცით დავდგი ეს რაღაცა, ვინ ვის რაში ჭირდება ეს? Არავის არაფერში ესაჭირდება. მთავარი არის რა გავაკეთე. Ეს დიდად საინტერესო შეიძლება რაღაცა ისტორიისთვის იყოს. Მე კიდე ვგიჟდები ხოლმე ესეთ ფრაზაზე, რომ ამბობენ ხოლმე, მე მოღვაწეობდი. Არავინ არ მუშაობს, კაცო, ყველა როგორ მოღვაწეობს, გადავირიე. Რა არის ეს? Მუშაობდი, არ შეიძლება. Ხო, რა, მოკლედ მოღვაწეობდი, რაღაცა დამსახურებული. ნიშნულობა. ბატონო, მართალი ბრძანეთ, ისეთები იტყვიან ხოლმე, რომ მე მოღვაწეობდი და საზოგადოებრივი მოღვაწე და ის დამსახურება მე. ო, აი მე მოღვაწეობდი ამ თეატრში. აი გული მისკდება, მაგრამ ნუ რა ვქნათ. ეგრეა, ჩემო ძვირფასებო, ამიტომ ხარ ჩვენ შეიძლება ესე ზოგადი რაღაცა იმებით გიპასუხო დემეტრეა, ეს ძალიან კონკრეტიკაში ვერ შევალ იმის გამო, რომ მე რაღაცა ჩემი ცხოვრების წესი მაგ და ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ვარ 100%-იანად სწორი. ამიტომ სხვათა წესზე მე ვერ ვისაუბრებ და ვერც ვერანაირ რეკომენდაციებს ვერ გავწემ, იმიტომ რომ ეს ყველა რეკომენდაცია მგონი არ არის თავს მოხვევა. ყველა ადამიანი ცხოვრობს საკუთარი აზრის, გონებისა და ცხოვრებისეული გამოცდილების მიხედვით. ცხოვრებისეული გამოცდილები, რაც არ უნდა მე ჩემ შვილს უთხრა, ეს არ გააკეთო, თორე თავს წაიტეხავს, სანამ არ წაიტეხავს იმ თავს, მაინც არ ჯერა და რო წაიტეხავს, ხო გამოცდილება აქვს, მე რა აღარ გააკეთებს. ამიტომ ახლა არა, მე მგონია, რომ ჩვენ უნდა თავი რაც არის, რომ ჩვენ არ უნდა დაგვეკარგოს და ხელიდან არ უნდა გაგვექცეს, რაც არ უნდა შინაურული ურთიერთობა იყოს. აი ოჯახში ვართ. ოჯახში არ ვართ. სამსახურში ვართ, იცით? კარგი გაგებით ვამბობ. სამსახურში ვართ. კი, ვიღაც ამბობს, რომ მე სამსახურში მივდივარ, არასოდეს არ ვამბობო. ვამბობო, მე თეატრში მივდივარ. დიახ, თეატრის თანამშრომლები ამბობენ, რომ თეატრში მივდივარ. მე სამსახურში მივდივარს არ ამბობენ. ეს ერთგვარი შინაგანი დამოკიდებულებაც არის. ზოგადად თეატრის მიმართ, სცენის მტვერის თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ნაბან წალს ბავშვიც გადავაყოლოთ, იმიტომ რომ სამსახურს, სახურებას ამ შემთხვევაში აქვს ერთი დაუწერელი კანონი, რომ რაც არ უნდა ოჯახური ატმოსფერო იყოს, ეს ოჯახური ატმოსფერო უნდა შეწყდეს რეპეტიციის პირველი წუთიდანვე. და იქ თუ არ იქნა უკვე შემოქმედებითი ატმოსფერო და რაღაცის ახალის მოძებნის სურვილი, მაშინ მე მგონია, რომ არ გამოგვივა ეგ ამბავი და ნაბან წალს ბავშვსაც გადავაყოლებ. აი სხვათა შორის თქვენ რო ვთქვით, რომ აი ციკის ეუნა წაიტეხოს, ზუსტად აი ეგეთი პიესები აქვს შექსპირს, რაც დავაკვირდი. აი ესე ოსტატურად გადავედი ისევ შექსპირზე. რო ანუ რო ანუ კითხვის დროს ფაქტობრივად წერდა ისეთ რაღაცებს, ანუ რო ცხოვრებაში რა სისულელეები არ უნდა გააკეთო ადამიანმა. ანუ მაგალითს გიშვენებდა, რომ ესეთი რაღაც არ გააკეთო. ანუ პირდაპირ ეუბნებოდა მაყურებელს, რომ სიტყვაზე ჰამლეტივით აჩრდილებს, სიტყვაზე ვამბობ, არ დაუჯერო და შენი სწორე არჩევანი გააკეთე და ანალიზი გააკეთე სწორე რაღაც რომეო და ჯულიეტა სიტყვაზე ეუბნებოდა, რომ ომის სისულელი არაფრის გამო. ესეთი მაგალითად მოვიყენოთ საბა, იმიტომ რომ კლავდიოზე თუ აღიქვათ, ანუ დაუჯერა დონხუანს, როცა იცოდა, რომ ეს სანდოკატი ნამდვილად არ იყო და ახლა უზაურდა და ქორწინე ჩაშალა. ხო, ანუ დონხუანი თან მითუმეტეს ფსიქოლოგიის ძალიან საინტერესო თემაა. აი მე რა არ მესმის ისიც? აი ამ პიესაში შემთხვევის გაუგებარი იყო ის მომენტი, აი ჰერო როგორ მარტივად აპატია კლაუდის საქციელი. ანუ ამ კლაუდის მართალი ხარ. შემთხვევის გაუგებარი იყო, რა ქვია, მთელი ქალაქის წინაშე შევრაწყდი, მაგრამ მე უცებ არ ვიცი, არაფერი არ მომხდარა. ფსიქოლოგიის
სიყვარულით ხო ის ყველაფერი ყველაფერს ადვილად აპატიებს თუნდაც მიხვდა რა არა ექსისტულელია ზღაპარი კარგი ხო ერთი ძალიან ძალიან ის არის საერთო არის და ცოტა ფონი არის შესასწავლი რომ ყოველთვის აი ძმა მითუმეტეს არაკანონიერი ძმა ყოველთვის რაღაც ბოროტად არის წარმოჩენილი ხოლმე ამ ესე ჩემი აზრით დონ ხუანს ხო ყველანაირად შეიძლება ქონო და ამ იმ ყველა ერთგვარად მახინაციებს ეკეთებს უფლება იმიტომ რომ უკანონო ძმებს როგორც უსწორდებოდნენ და ჩვენს კი ვიცით უკანონოს კი აი კანონიერ ტახტის ფლობელებს როგორ უსწორდებოდნენ რა ქვია საქართველოსში იმიტომ რომ პატარა იყო და უფრო ძმას უნდა და მოკლედ ამ ძმათა შორის ომები იყო ეგრე აი ანუ ძალიან არასერიოზულად უყურებენ დონ ხუანს პირველივე სიტყვას რომ ამბობს ქალები დაცინიან და კი ძმათა შორის დონ პედროც უკანავს უჩვენებს მერე და ანუ ძალიან კენეთ გააკეთა ის ეკრანიზაცია მაგას ხო შექსპირზე გიждდება და სულ მაგის პიესებს გავს ხო კიანუ რივზი არის დონ ხუანის როლში რომელიც იყო ოქროს წარგველი როგორც ყველაზე ცუდი რა ქვია მეორე ხარისხოვანი როლი და მაგასაც ითამაშა და როგორც მე წავიკითხე რომ ქონდა ამისი უფლება რომ ითამაშე ცუდად რო პერსონაჟი ანუ როგორც პერსონა როგორც მსახიობი ყველა შეძულებოდა მაყურებელს და მე პირიქით პირველივე იმითან რაღაცნაირი თანაგრძნობა გამიღია დონ ხუანის რომ რა ვიცით კად ჩვენ წინარე ისტორია არ ვიცით იქნება და მამათვალების დასაცხელად ყავდა წაყვანილი იმ დონ პედროს და კი ბატონო უბრალოდ ნახე საბა მანდ არის სწორედ ნაწარმოებს აქვს თვითონ ჟანრი ეს ჟანრი უნდა განისაზღვროს ავტორსაც აქვს ძნობათა ბუნება, რომლის გარეშეც ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ის რომ არის ეგეთ სამარჯიშოც არის რომ დაუშვათ შექსპირი ვითამაშოთ ჩეხოვის ძნობათა ბუნებაში ან გორკის ძნობათა ბუნებაში ეს სამარჯიშოს ვამბობ მაგრამ როდესაც ნაწარმოებსაც აქვს თავის გრძნობათა ბუნება. აქედან გამომდინარე, ახლა სადადგმო თვალსაზრისით მე თავს კი არ მიმართლებ, უბრალოდ მე ვხსნი რატოა ასე. სადადგმო თვალსაზრისით თუ ეს არის რაღაცა ბუფონა და არის მოხეტიალე დასი, რომლებიც თამაშობენ აგერ აი იქვე იღებენ ფურცას და იქედან იწებენ თამაშს, ისინი არიძიებენ რატოა ის ასეს. თორე ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ გამოვიკვლიოთ დონ პედროსა და დონ ხუანის ურთიერთობის ისტორია და შეიძლება ისეთ შემზარავ დრამამდე მივიდეთ არაფერი საერთო აურზაურის კომედიასთან არ გვექნება ხდები აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვამბობ გასათვალისწინებელი არის აუცილებლად ჟანრი რა ჟანრშია დაწერილი და თუ შენ იზიარებ იმ ჟანს და იმავე ჟანს თუ არ უცვლი ნაწარმოებს და თან ერთგული ხარ ავტორის გრძნობათა ბუნების მაგ შემთხვევაში არის რაღაცა მნიშვნელოვანი რაღაც მეორე ხარისხოვანი რომელიც არ არის ახსნადი არის ხსნება და ამაზე აქცენტირება არ ხდება აქედან გამომდინარე კიდე ერთხელ ვამბობ ჩვენ შეგვიძლია ამას მივაკვეთ ასე ვთქვა და დონ ხუანისა და დონ პედროს ურთიერთობებს და დავიწყოთ შეიძლება უფრო მეტი აქცენტირება და აი ის რატო იყო უკანონო და რა ურთიერთობები იყო მათ შორის და ამ შემდეგ და შემდეგ მე მგონია რომ ესე არ არის უბრალოდ იმ პირველივე სადაც შექსპირის თემა არ არის როლების განაწილების დროს ჩვენ ჩავდეთ რაღაც შიდა დაპირისპირება, სამსახიობო დაპირისპირება და ის თამაშის ხერხი არის, ესე იგი, პერსონაჟსა და მსახიობ შორის, ასე ვთქვათ, აზელილი და დონ ხუანის მიმართ იცინიან მსახიობები თუ იცინიან პარტნიორი, გოგოები, კოლეგის მიმართ, რომელიც მათ გაღიზიანებას იწვევს ეს არის ძალიან ბეწვის ხიდი, ხვდებით? თვითონ სადადგმო თვალსაზრისით ისიც არის და ისიც. აქედან გამომდინარე, ნამდვილად მე ვერ გავიზიარებ იმას, რომ დონ ხუანის
logikit unda davinakhot spektakli, mashin chven avtsdebit, rats qvelaze mishnelovania Shakespeare-is gzobata bunebas da zhanrs. Amazobashi gagetsinebat da momatsodes es ragats amonaridi ungruli presidan, a eset sakhelia ktsetskhlovani da erotikuli Shakespeare. Cartulebi spectacli, quelaperi gasagebi xteba im tsutidan ve rogortski sakhiobebi scenaze gamodian. Nodar dumbat sakhelobis Mozart maqvrovelta teatris titkvis quela msakhiobi akhalgazda scenaze ise gamovidnen gegoneban tsveulebaze iqonen ro ismoda khmamagali musika quela mkhiarulobda ertoboda da es iqo qvelaze mtavari matvis titkos. Isini siamovnebas igebnen scenaze qopnis qoveli tsutit. Bedniernii იყვნენ ამ პროცესით. Spectaclis forma teatri teatri, mohetiele მსახიობთა დასი, mori calax ეწვევა და სახელდახელოდ გაინაწილებენ შექსპირის ერთ-ერთი პიესის როლებს. Აურზაური არაფრის გამო ისეთი პიესა, რომლითაც ქართულმა დასმა ბევრი რამის თქმა მოახერხა. Ანტრაქტის დროს ერთ-ერთმა თეატრალმა მაყურებელმა აღნიშნა, რომ ძლივ სამწარმოდგენაში ყველაფერი თავის ადგილზეა. Мама კაცი კაცურია, მანდილოსანი კი კალური. Და ეს მართლაც მეტისმეტად ხიბლავს მაყურებელს. Პერსონაჟები ღიად გამოხატავენ თავიანთ სურვილებს, ნებებს, მოსაზრებებს, უშვებენ შეცდომებს, უყვართ ზულთ, მნიშვნელოვან როლს თამაშობს მუსიკა, რომელიც კიდევ უფრო ამძაფრებს სპექტაკლის ეროტიზმსა და ცეცხლოვან ხასიათს. Თითქმის ყველა სცენაში იგრძნობა შესანიშნავი ქორეოგრაფია. Ხანდახან ხმის რეჟისორს ვითომ ეშლება მუსიკა და მსახიობები სცენიდან შენიშვნებს აძლევენ. Თამაშის ეს წესიც ერთობ მისაღები გახდა მაყურებლისთვის. Სცენა თითქმის სარიელია, მხოლოდ ორი კიბე დგას, რომელზეც და რომლის გარშემოც თამაშდება მიზანსცენა. Აღსანიშნავია, რომ მსახიობები ხშირად მიმართავენ იმპროვიზაციას, თუმცა აქ ვერ ნახავთ გარდასახვის ეგრეთ წოდებულ კლასიკურ ხერხს. Მოქმედება სწრაფ ტემპში, მაღალი გრადუსითა და დიდი ემოციით ვითარდება. Სასიხარულოა ასეთი შეკრული გუნდის ხილვა სცენაზე. მსახიობები ერთმანეთს ავსებენ და ამავდროულად დიალოგებსა თუ მონოლოგებში არ იკარგება მათი საკუთარი ინდივიდუალურობა. Აღსანიშნავია, რომ თაობათა შორის განსხვავება თითქმის არ იგრძნობა. Შედარებით უფროსი თაობის წარმომადგენლებიც ტოლს არ უდებენ ახალგაზრდა კოლეგებს. Რეჟისორ ღვთისიაშვილის ეს წარმოდგენა ქართული დასის მიერ 2016 წლიდან თამაშდება. Უკვე რამოდენიმე ქვეყანაშიც იმოგზაურეს. Სპექტაკლში თანაბარ როლს თამაშობს სიტყვა, მუსიკა, ცეკვა, დეკორაცია. Იგრძნობა დასის გუნდურობა, მსახიობები ერთმანეთს ენდობიან, არაჩვეულებრივ პარტნიორობას უწევენ და მათი ემოცია გადამდებია, რომელიც მთელ დარბაზზეც ვრცელდება. წარმოდგენის მთავარი ღირსებაც ესაა, ყველაფერი ხდება დიდი ემოციით, თამაშით მიღებული სიხარულით. Სხვა შემთხვევაში ეს კლიშე იქნებოდა, მაგრამ ქართველთა აურზაური სულ სხვაგვარია. Პირიქით, შექსპირი ამ სპექტაკლში არის ამომავალი წერტილიც და სპექტაკლის ფორმის შემთხვეველიც. Და ეს ბუნებრივიცაა, რადგან სწორედ შექსპირი უნდა ყოფილიყო სპექტაკლში მთავარი ფიგურა. Აი ესეთია დაახლოებითი თარგმანი. Ზუსტად ესეც წერია, მაგრამ ფაქტია, რომ ტრანსლეიტერები და იმით იყო ასე თარგმნილი და ეხლა უკვე ოფიციალურ თარგმანს რომ მივიღებთ, ალბათ იქ უფრო დახვეწილი იქნება ეს ყველაფერი. Გამაინტრიგებელია ძალიან. Არა, ნატურში რაც იკურისება მე ძალიან კარგად ვიცი. ეს იყო შოკი პირველად რომ ნახე. ხო, ხო, ყოველ შემთხვევაში ძალიან სასიხარულოა, როდესაც ესეთი გამოხმაურებები არის და არა მარტო კიდე ერთხელ აგერ ქალბატონი მერის რაღაც ამონარიდით წაგიკითხეთ და არის მაკას წერილი, გეუბნებით, არის ლაშას წერილი, არის ქალბატონ ნათელას წერილი და ძალიან ბევრი. Ну, აი ამ ხრივ ძალიან გაგვანებივრა თეატროდნეობამ ამ კონკრეტულ სპექტაკლთან მიმართებაში. Მოკლედ, როგორც კი მთავრდება каранტინი, მოვდივართ. Კი, ბატონო. Сиамовნებით. Сиамовნებით.
თუმცა ჩვენ გვაქვს იმედი რომ каранტინი დამთავრდება ოფიციალურად ამბობენ 6 ივლისო და 15 ივლისიდან რაღაც აქტიურობები დაიწყებაო და მე როგორც მოუსვენარ ადამიანს უკვე მაგ დაგეგმილი რა მოხდება 15 ივლისის შემდეგ. თუმცა წინასწარ თქმა ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ კაცმა არ იცი სხვალზე რა ვითარება შეიძლება მეტვარკნას, მაგრამ მივდივართ გონი უკეთესობისგან და კარგია თუ ასე იქნება. О, ისე ეს რაღაცა, რა каранტინთან დაკავშირებით და ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, აი რამე ხوار ფიქრობთ, რამე სპექტაკლი ასეთი ხوار გამოვა თუნდაც პატარა. არა, მე მგონია რომ ძალიან პირდაპირ ვიქნებით და მგონია რომ არ ღირს. რა ვიცი, ეხლა ეს შეიძლება ვიღაცას მოუნდეს, მაგრამ მე დიდად არ ხვთოვანდებოდი ასეთი იდეით. ხო, აი კინოს პანდემიას და ყველაფერი სხვაც არსებობს კლასიკური ლიტერატურა, რომელშიც შეიძლება ის გამოიყენო როგორც ფორმატ, მაგრამ ნუ არ ვიცი, ეს უკვე და ნახოთ კიდე რა დაიწერება ამაზე. დრამატურგები როგორ გაგვანებივრებენ. ხო, აი, იმიტომ რომ კინოს განხეთ უკვე რაღაცები დაიწეს ნენელა და აი თეატრის განხეთ მაინტერესებდა. რაღაც კინო უკვე ესა მცირე საკარანტინო ფესტივალები გამართეს უკვე რაღაცნაირი ესეთი და არა, კი, მასე ახლა რუმინეთში ჩვენ უნდა წაგვეღო სპექტაკლი ოქტომბერში და მოგწერეს რომ იქნებ ვიდეო ვერსია გამოგვიგზავნოთ, გავატიტროთო და ონლაინ ფესტივალს ვატარებთო. რომელი სპექტაკლი? წილი და ჭიანჭველა. უთა, ეგეც ძალიან სპექტაკლია ხო შორის. ხო, და არ ვიცი, ნახოთ რა. არის ეგეთი სხვადასხვა რაღაც შემოთავაზებები და ნახოთ, არ ვიცი. აა ბულგარეთი გვეუბნება რომ ჩვენ დარწმუნებულები ვართ რომ სექტემბერში შევძლებთ ფესტივალის გამართვას და რაღაცა ნამეტალი ხალისობენ და არ ვიცი ახლა მე წავიდე ფესტივალზე და იქ ორკვირია კარანტინში აღმოჩნდა არც ეგ არ ასე რომ ამ წუთას გვაქვს მოწვევა ბულგარეთიდან და უკრაინიდან ბულგარეთია სექტემბერში და უკრაინა ნოემბერში, მაგრამ ნუ არ ვიცი ახლა. მე რა ვიცი. ის რწყილი და ჭიანჭველამაც კარგად იმოგზაურა, როგორც მახსოვს. ეხლა ორივეგან არის რწყილი და ჭიანჭველა სხვათაშორის და უკრაინაში არის რატომღაც არ დამივიწყო. რაღაცა ეგეც სურვილი გაჩნდა, არ დამივიწყო და რწყილი და ჭიანჭველა აირჩიეს მათ თვითონ და არის ასევე იტალიიდან არის მოწვევა სარაბარა ბზიაბს ბოიძე. თუმცა ნუ ახლა ხო ხვდებით რამ ხელა პაუზა იქნება იტალიასთან მიმართებაში და ნახოთ. მან ძალიან დაინტერესდნენ აფხაზური თემით. კი, აი აფხაზ უსტად მართულ ხართებზე და აფხაზეთზე ძალიან კარგი სპექტაკლია, თუ არა გაგახი ნახეთ. ხო, არ ვიცი, აი მან ეგენი დაინტერესდნენ იმდენად რომ ელჩი როდესაც იყო საქართველოში ჩამოსული, მან მოითხოვა უბრალოდ სპექტაკლზე დასწრება და იყო მოსული და იმანაც დაუჭირა მხარი ამ ინიციატივას როგორც იტალიაში ისე თურქეთში ორივე მიმართულებით არის ძალიან მნიშვნელოვანი მოლაპარაკებები ამ კონკრეტულ სპექტაკლთან მიმართებაში ხოლო რაც შეეხება აურზაურს აურზაურის გეოგრაფია იზრდება კიდევ ერთხელ ვიმეორებ თუ არ შეგვიშალა ხელი იმან რომ ფესტივალები აქტიურად იდება გადადის 21 წლისთვის ძირითადად და იქ კიდე სხვა რაღაც მოთხოვნ ნახოთ ол შემთხვევაში კიდე ერთხელ ვამბობ ბუტრინტმა და განსაკუთრებით უკვე უნგრეთმა სადაც ევროპის პრაქტიკულად თეატრ ცოდნეობა იყო შეკრებილი ამ ფესტივალზე აურზაურს მისცა კიდე სხვა პერსპექტივის დანახვის შანსი ნახოთ აი ახლა წავიგითხე რომ თურქეთთან უკვე ივლისში თუ აღდგებაო ფრენებიო და ფრენებიო на театрში მაყურებლის შეშובה როდიდან აღდგება არავინ არ იცის ჯერ. აი ეგარ. ნახოთ, ნახოთ. ყოველ შემთხვევაში რაღაცა ნეთხუდა ბეზდაბრაო როგორც იტყვიან და არის რაღაცები რომელიც გადაფასდება ამ ყველაფრის შემდეგ, რაღაცები არის რომელიც უკეთესი გახდება დარწმუნებული ამაში. და თქვენ გაქვთ უზარმაზარი პერსპექტივა თუნდაც იმიტომ რომ ხართ ახალგაზრდები, ხართ ლამაზები, ხართ მოტივირებულები, ნიჭიერები და რაც თავარია ეხლა თქვენს კითხვებშიც კი
იგრძნობა ის რომ გიყვართ გაინტერესებთ ის რაშიც ხართ შესული და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ჩემო ძვირფასზე. დიდი მადლობა. დაიხარეთ. უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მაკას რომ მოგვეცა ამის შესაძლებლობა რომ თქვენ შეგხმიანებოდით და თუ უმნიშვნელოვანესი იქნება თუ თქვენი სურვილიც იქნა რომ ეს ჩართულობა კიდე უფრო მეტად გარვავითაროთ და უკვე პირად კონტაქტებზე გადავიტანოთ უშუალოდ თეატრში მარტო ჩემთან არა სხვა რეჟისორასთან მსახიობებთან სცენოგრაფებთან ქორეოგრაფებთან და ასე შემდეგ ძალიან დიდი მადლობა ბატონო ძიმა უღმესი მადლობა ეს ახალგაზრდები მართლა ამათ მომცეს სტიმული და ამათგან გამომდინარე გაჩნდა ეს იდეა და მადლობთ ყველა თქვენ ყველას უხდი მადლობას ძიმა პირადად თქვენ გიხდით მადლობას იმიტომ რომ მართლაც ეს კონტაქტი შედგა და ყველასთან შეხვედრა იყო სხვადასხვანაირი. აი ესეც მთავარია ძალიან. აი აბსოლუტურად განსხვავდება. თითო ბატონი თემური დავიწყეთ დღეს უკვე მეხუთე შეხვედრა გვაქვს ძიმა და აბსოლუტურად განსხვავებულია და აი ესეც ძალიან კარგია, რომ აი ესეთი განსხვავებული მიდგომა აქვს რეჟისორებს ამა თუ იმ საკითხთან, ამა თუ იმ თემასთან და რაც მთავარია, ყველამ სწორედ ეს თქვა ძიმა, რასაც დღეს თქვენ ამბობთ, რომ ეს კონტაქტი უნდა ეს უბედურება რომ გამთავრდება ეს კორონავირუსი რაც არის და COVID-19, მართლაც ცოცხალი ურთიერთობა ყველას მოგვენატრა, რა თქმა უნდა, თეატრს პირველ რიგში. ყველაზე ცოცხალი ხელოვნება, რაც კი არსებობს სოფლიოში და სინთეზური. და მიხარია, რომ ამ ადამიანებს, ამ ახალგაზრდებს საშუალება ექნება თქვენთან ურთიერთობის და ურთიერთობის და რომ თეატრების კარი მართალია თქვენ თეატრს ამის პრობლემა არასდროს არ ქონია, მაგრამ ყველა თეატრის კარი გაიხსნება ამ ადამიანების აუცილებლად, აუცილებლად ეს არის უმნიშვნელოვანესი ერთი ახალგაზრდული ენერგია არის იმდენად მნიშვნელოვანი. მე სულ ფიქრობ ხოლმე, მე რო არ მქონდეს ურთიერთობა სტუდენტებთან, ალბათ ძალიან გამიჭირდებოდა, იმიტომ რომ ყოველი 4 წლის თავზე აბსოლუტურად განსხვავებული ენერგეტიკა მოდის და ძალიან საინტერესო. ყოველი 4 წლის შემდეგ აქ არ არის ისე და ზოგმაიც ის აი მე რო ჯგუფი მყავდა რა ყავდა არ მაინტერეს დღეს ვინ ყავს და იქედან რა რითი იყვებები მე ჩემი სტუდენტით თუ არ გავიზარდე მე თვითონ მაშინ კაპიკი იქნება ჩემი ფასი იმიტომ რომ მისგან მოდის იმდენად საინტერესო რა შეიძლება რაღაცით უცხო და რაღაცით დავიწყებული საკუთარ თავში და ამას რო აღმოგაჩენინებს სტუდენტს გონია რომ შენგან სწავლობს და თუ მიხვდება რომ შენ სწავლობ მისგან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამით ერთმანეთს როცა ვამდიდრებთ და ეს არის ძალიან კარგი და თითეული თქვენთაგანის ჩართვა დღეს ჩემთვის იყო ძალიან ძვირფასი და გამამდიდრებელი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დაიხარეთ. ბატონო დიმა ჰამლეტზე მოგწერთ? და კარგი. აუ, თემო, მე მეც მითხარი რა, მაინტერესებს რა როგორ ხონდა განაწილებული როლები. ეს უსტად ვიცი და ვინცა ჰამლეტი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო. მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა. გავიდა უცბად. გავიდა რა დებილობა ხედი. ესეც მგონი ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ სულ სხვა კუთხე წავიდა. კი, კი, აი ნამდვილად და დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. მაკას მადლობა თქვენ. ეხლა შემდეგი ლექცია, ჩვენ უკვე ლექციადაც გვექნება ამ ხუთშაბათს გულისხმობ. და პრინციპში ჩვენ დაგვრჩა ერთი 3 თუ 4 ლექცია იმის დასამთავრებლად სემესტრის დამთავრებამდე და ფრანგული თეატრი, რა თქმა უნდა, მოლიერი შედის ამ იმაში და აუცილებლად მოლიერზე ბევრი უნდა ვისაუბროთ და მოლიერის ბევრი პიესაც გვექნება დასაკითხი. Ну, უნდა მოვასწროთ ყოველ შემთხვევაში რაღაცა მაინც და მე ზაფხულში